Os, მოგესალმებით, საქართველოს გეომუშიკაი კარტის ფედერაციის კომაცუშინას წევრები. Ჩვენ სპეციალურად შევიმუშავეთ პროგრამა, რომელიც შეუძლია გამოიყენოს ნებისმიერმა დამწყებმა სტუდენტმა, რომელიც ვარჯიშობს მხოლოდ სექციებში. Ეს პროგრამა არ გამოდგება მათთვის, ვინც არ დადის ვარჯიშებზე, არ შედის სავარჯიშო დარბაზებში და მწვრთნელის მხედველობის ქვეშ არ ვარჯიშობს. Radgan, programa și holotul și raladare s-a snagat martebebi, iletis mozra obemie, holot ganhilului, kihonebis programa aris, fundamental urat, holot danarceni, katebis programa, da spa danarceni asniti, procesevi aris, fundamental urat ganhilului, radgan, sportsmenemi, unda dadio din centa organizația și nebismer secția și, tam sortunele bismeșe obit, amatul im mozraubas, am ticemden, adgize vadișevit, da sahlis vadișevit. Am programa să facem și nu șavet. Hodat, da nici nu leba, istrom, baușma, an, mozadma, an, damțebma, da mi-o fedot, asagisa. Rasat ver da ino soreps, tortner tan vadișis tros, șeuzlia, es, tavis baza și gadaitanos, discepis meșeobit, an, ფლეშკის მეშვეობით ან პლანშეტებზე გადაიტანონ, შემდეგ საფრის ვარჯიშებში შეუძლიათ დაიდოთ პლანშეტი წინ და ნელ-ნელა ემუშავოთ ჩვენს პროგრამას, რომელიც გაგიადვილებთ სახლში ვარჯიშებს. ეს წარმოვიდგინოთ ასეთი მაგალითი, ჩვენ ვარჯიშობთ 10 კილოს პროგრამაზე, გვინდა ჩავაბაროთ 60 და გავიაროთ პირველი კურსი და რაღაც დაგვეწოდა სახლში. Ჩვენ შეგვიძლია ძალიან უბრალოდ გავხსნით ეს პროგრამა ჩვენი კომპიუტერში, გადავხედოთ ზუსტად იმ ფორმაში დგას მწვრთნელი იქ, როგორაც დარბაზში დგას და ხსნის თქვენს სასწავლო პროცესს, რომელიც თქვენ ჭირდებათ ამა თუ იმ კამარზე ჩასაბარებლად. ფუნდამენტალურ განხილვას ჩვენ გავაკეთებთ დარბაზში. როდესაც თქვენ შეისწავლით ამ პროგრამას სახლში, დააკვირდებით თუ როგორ აკეთებს ჩემი ასისტენტი იქ ირეც და ნელ-ნელა გამოხვევით და შეისწავლით ამ ირეც. შემდეგ მოგზატებით და დადგებით ჩვენთან დარბაზებში. ვარჯიშის პროცესში თითოეული ირეთი იქნება ახსნილი სრულყოფილად, დახვეწილად და გაჩვენებენ თუ სად და როგორ გამოიყენება ეს ირეთი. რა დანიშნულება აქვს ამ ირეც ამ სწავლების პროცესში? ჩვენ რასაც ახლა გადმოგცემთ, ეს არის კლასიკა კარატეს. ეს საბრძოლო მასალას არ ეხება. ეს არის კლასიკა, რომელიც ალამაზებს, ხვეწავს, ილეთებს და შემდეგ გადააქვს კომპლექსურ მოძრაობებში, კატაში, ესე ქვია იაპონურად ამ კომპლექსურ მოძრაობებს და შემდეგ გამოიყენება კომიტეში. კომიტეს პროგრამები მხოლოდ ისწავლება დარბაზებში. თქვენ ხდებით, რატო არის შეზღუდული ეს ვიდეო მასალა, რომ გაიცეს, შეუძლია ნებისმიერს აიღოს ეს მასალები და გამოიყენოს ქუჩაში ადამიანის ცემისთვის. სამწუხაროდ მათთვის ეს პროგრამა არ იქნება დამუშავებული, ეს ისწავლება დარბაზებში, როდესაც სპორტსმენი მორალურად გაწონასწორებულია, აქვს სწორი რეჟიმი ცხოვრების და ექვემდებარება იმ მოთხოვნებს, რაც აქვს კიოკუშინკაი კარატეს თავის სტუდენტებისადმი. გისურვებთ წარმატებებს, დააკვირდით ყველა ილეთის კეთების სწორ ფორმებს და არ მიატოვოთ არცერთი წუთი, არცერთი წამის ვარჯიშები, რადგან თუ ის ინსტინქტებში არ გადაიზარდა უამრავი განმეორების მეშვეობით, თქვენ ტვინის მახსოვრობიდან ის ამოვარდება. მე მინდა დაგეხმაროთ სახლში მუშაობის დროს რაღაც რაღაც მომენტებში თქვენ გეკნებათ გაურკვევლობა. პირველი რაც არის ეს გაურკვევლობაში, ასეთი მომენტია: ზოგიერთი სპორტსმენი არ ვილაპარაკებს ილეთს, მაგალითად უბრალო მოქმედება არის სეიგენ ჩუნანძუ და იმ წუთშივე იძახს, რომ ვსიო მე დავამუშავე ეს ყოფნის და გარბის სხვა საქმეების გასაკეთებლად, მაგრამ თქვენ და სამწუხაროდ ეს ასე არ არის. Ურადებით მოусმინეთ ამ
მითეთებას ორი მახსოვრობის პროცესი არის ადამიანის ორგანიზმში. ერთი არის, როდესაც ტვინი მახსოვრებს ინფორმაციას და მრავალჯერადად ამას ვატრიალებ ტვინში და ჯდება შემდეგ ჩვენს მახსოვრებაში და მეორე ფორმა არის კუნთების მახსოვრობის პროცესი. თვითონ კუნთებსაც გააჩნიათ ეს მახსოვრობის პროცესი. რა არის რა საშუალება ისეთი რომ ჩვენ დაგვეხმარება რომ კუნთმა დაიმახსოვროს? ეს არის ერთადერთი გზა მრავალჯერადი განმეორება ინეთის სწორ დახვეწილ ფორმაში. არავითარ შემთხვევაში ეს არ ჩაითვლება. მაგალითად, აი ასე გავაკეთებ 1000 ჯერ. და მე კუნთების მეშვეობით დაიმახსოვრებ ამ მომენტს. არა, ეს ასე არის. თქვენ უნდა მიიყვანოთ ისილეთი ჩვენი მასალის მეშვეობით სრულყოფილებამდე, შემდეგ დადგეთ მყარად და მაქსიმალურ პროცესში კუნს შეაჩვიოთ ეს ძლიერი მოქმედება, რომ მან დაიმახსოვროს. და მხოლოდ მრავალჯერადი განმეორების საფუძველზე ხდება ეს. რამდენია ეს მრავალჯერადი განმეორება? კითხვა ისმის ასეთი. 1000 დარტყმის შემდეგ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ვარჯიში დაიწყო. აი 10000 დარტყმის შემდეგ, ანუ ეს მოითხოვს დროს, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ დავამახსოვრებინეთ იმ კუნს ის მუშაობა და გადადის ინსტინქტებში და გვიადგილდება ამის გადატანა ბრძოლაში. ასეც არის. ბევრს არ სურს ბევრი მუშაობა, მაგრამ უნდა ძალიან ბევრი მიიღოს, მაგრამ საბრძოლო ხელოვნება ერთ-ერთი უძლიერესი ხელოვნება ადამიანის სწორ ფორმაში აღზრდის სისტემაა, უნივერსალური სისტემაა, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ძალიან დიდი შრომით მიიღწევა ეს. წარმოიდგინეთ, ყოველ დღე 10000 კაცი ეწერება კარატეში, მთელ დედამიწის ზურგზე. 10-დან 1 თვის შემდეგ 5000 რჩება. დანარჩენი გადის, იმიტომ რომ ვერ უძებს შრომას. არ არის შრომის მოყარი ხალხი. 3 თვის შემდეგ 2500 კაცი რჩება. რადგან ზოგს გონია, რომ რაღაც მომენტამდე გავძლებ. და 6 თვის შემდეგ რჩება სულ რაღაც 100 კაცი. და 100 კაციდან 1 აბარებს მხოლოდ შავკამარზე. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად რთულია, რომ გადალახო ეს სიზარმაცე, ეს ცოტა დაუდევარი ცხოვრება და შეაჩვიო თავი ამ ვარჯიშებს. მაგრამ ისინი, ვინც ბუნებით შეუყვარები არიან, ადვილად უმკლავდებიან ამ ვარჯიშებს, პირიქით უფრო სიამოვნებით ვარჯიშობენ და ისინი არიან ზუსტად, რომ აღწევენ ოსტატობის დონეს, და ისინი არიან ზუსტად, რომლებიც ეჩვევიან ლიდერობას არსად, სადაც არ უნდა წავიდნენ. არ აქვთ პრობლემა, რომ იყონ ყოველთვის ინიციატორი საქმის კეთების და აქვთ საკმაოდ კარგი დისციპლინა, რკინისებური რეჟიმი ჩამოყალიბებული ცხოვრებაში და ეს პირიქით ბევრად სასიამოვნო ცხოვრებაა, ვიდრე ის, რომ იყო ზარმაცი ადამიანი და გოზარებოდეს ყველაფრის კეთება. და ჩვენ ვთქვით, რომ ასეთი ადამიანები მუდამ დამარცხებული არიან. მე გთავაზობთ ჩვენ სექციაში ვარჯიშებს, ეს არის გრძელვადიანი, რა თქმა უნდა. მოგზავნით თქვენთვის მოსახერხებელ ტერიტორიებზე, ჩვენ გვაქვს თბილისში უამრავი სექცია, ასევე გარდაბანში, რუსთავში. შეგიძლიათ შემოგვერდეთ და ჩვენ დაგეხმარებით, გაკაჟდეთ როგორც ფიზიკურად, ასევე რკინისებური რეჟიმით იხემძღვანელოთ თქვენ ცხოვრებაში. გისურვებ წარმატებას. მე მინდა გიხილოთ ამ ულამაზეს საბრძოლო ხელოვნების უმაღლეს მწვერვალებზე. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ოს! ოს! ოს!
Miatek Hughes programa. Miatek Hughes programa i tualistineps, shemdek ileteps. Irveli proces e saris dgomebi. Sami dgomi bardeba Miatek Hughes-e. Fuldodachi, ioidachi, da dzenkutsudachi. Irveli dgomi. E saris fuldodachi. Romezizat ukoi mevzolit gaz. Dar acum de cura doi Me de da urat agisnit, tu rogor forma și unde ai os, helebi, hehebi, tatani. Sahe, imatulia zi, irdapi, arar zi, dașoibul iarț, cuemot, arț zemut, irdapi, imureba zi. Dar acum de helep, zi sini, horizont auratares, iată că ne-am gândit la gebuli, arătașul tot și așa zi, vei să zi, imureba des, zemut, an, cuemot. Este unde ai os, irdapi. Ეს მუშტების წინ ამ მხარე მიმართული არის წინ. ჰეხები ბეჭების სიგანეზია განლაგებული და ჰეხის წვერები მიმართული არის 45 გრადუსიან კუთხეზე. აი ეს დგომი არის ფუდო დაჩი. შემდეგი დგომი არის იოი დაჩი. მებრძოლი ხელებით აფიქსირებს ბეჭების სიმაღლეზე მუშტები აი ეს ფორმა შეაფიქსირებს და ფეხის ტერფები 45 გრადუსიანი კუთხიდან სწორდება და პარალელურ ფორმაში მოდის. იოი. ხელები იგივე მდგომარეობაში რჩება, როდესაც დაეშვება, მაგრამ იცვლება ქვედა ნაწილი. ფეხის ტერფები პარალელურად არის უკვე მიმართული. ამ დროს მცირეოდენი დაშვება ხდება რაღაც მილიმეტრებში ფულდო დაჩიდან იოი დაჩი და ოდნავ დაბლავეშვებით, რომ ცოტა მოხერხებული დგომი იყოს. ეს გადამსვლელი დგომია. შემდეგი დგომი არის ძენკუცუ დაჩი. წინ დგომი, ასე ქვია ამ დგომს, ანუ რატომ ქვია წინ დგომი, მივაქციოთ ყურადღება. გადასვლის დროს, გამოიდე, გადასვლის დროს 30% მებრძოლის წონის დაყრდნობილი არის უკანა პერსე. Რომელიც ძალიან მკაცრად არის გასწორებული. აი ეს მუხლი ჩაღრმული არ უნდა იყოს. მკაცრად არის გასწორებული. ფეხის ტერფი 45 გრადუსიან კუთხეზეა მიმართული. მეორე ფეხი მოღუნულია მუხლში და აი ეს წვივი არის ვერტიკალურად, აი ესეთ ფორმაში. არავითარ შემთხვევაში წინ გადახრა უნდა იყოს, არც უკან გადახრა. აი ამ შემთხვევაში უნდა იყოს აი ესე ვერტიკალურად წინ, რომ აქ მუხლი იყოს დაცული, რო ჩათმის შედეგად სახსრები არ დაზიანდეს. ის მკაცრად არის აი ამ ადგილზე გაკონტროლებული, რო არ იყოს შეცდომით. ყურადღებით, ასევე არ არის დაშვებული აქეთ იყოს და ან იქით იყოს გადახრილი. ის მკაცრად ვერტიკალურ ფორმაშია მოთავსებული. წინა ფეხის ტერფი პირდაპირ იყურება და ტანის 70% დაწოლილი არის წინა ფეხზე. რადგან ილეთის გაკეთების დროს უკანა ფეხმა თავისუფლად მოახერხოს მოძრაობა. ამ შემთხვევაში თავისუფლად იმოძრაოს და არ დაგჭირდეს ეს წონა, რომ გადავიტანოთ წინა ფეხზე და შემდეგ მიმოქმედოთ. ეს არის ძენკუცუ დაჩი. პირველი საბაზო დგომები. ნაორ. დავაკვირდეთ ყურადღებით. როდესაც ილეთეს ვაკეთებთ ხელებით, დგომი უნდა იყოს მყარი. ამიტომ ყველა ქიუს პროგრამა კეთდება ერთი და იგივე დგომზე, ეს არის სანჩინ დაჩი და ეს დამატებითი შესწავლას, დამატებით შესწავლას ექვემდებარება, რადგან მეათე ქიუდან პირველ ქიუმდე და საოსტატო კამრამდე ჩვენ მივდივართ ტიხუნების კეთებით ზუსტად ამ დგომზე. ამიტომ ეს მეათე ქიუსაც დამატებით პროგრამაში შეყავს და ისწავლება მეათე ქიუს პროგრამაშიც. ცოტაოდენი მსგავს ფორმაში მაინც უნდა შეძლოს ბავშვა იმ დგომზე გადასვლა. დავაკვირდეთ ყურადღებით. მიგი სანჩინდაში. იოი. კამაიდე. ცი. აი, აქ მეცხრე ქიუს პროგრამაში უფრო ფუნდამენტალურად ნახავთ როგორ არის განხილული, მაგრამ ყურადღებით დავაკვირდეთ. ორივე ფეხის ტერფი მიმართული არის შიგნით და ისინი მართკუთხედს ქმნიან. თუ
გავავლეთ და ესე ხაზებს და აქ შეიქმნება მარტი კუთხე. ხუსლები განზეა გაყრილი, ესეთი ბორი და მუხლები შიგნით არის მიმართული. ეს არის დგომის სანჩინ დაჩი. ქვიშის საათი, ასე ქვიან დგომს, თუ ქვიშის საათს დავაკვირდები, წრე არის ქვემოთაც და ზემოთაც. Და შუაში არის ყელი აწული, საიდანაც ქვიშა იქნება მეორე ნახევარში. აი ეს ყელი, ეს ადგილია შევიწროებული, ეს დანარჩენი ქვიშის სავსე ზედა ნაწილი. აი ამ დგომზე ვაკეთებთ ირეთებს ხელით. დავაკვირდეთ, აბა ყურადღებით. ვიწყებთ პირველ ირეთებს, რომელიც 10 კიუზე ბარდება. ეს არის ფარვები ჯოდანუკე და გედამბარაი, ორი ფარვა. პირველი ფარვა ჯოდანუკე, დავაკვირდეთ ყურადღებით. აი აქ თუ წინიდან შევხედავთ ფარვას, არავითარ შემთხვევაში აი ესე ვერტიკალურად არ უნდა იყოს. ის უნდა იყოს დახრილი აუცილებლად, აი ეს ფორმაში და მუშტი არ უნდა იყოს თავის პირდაპირ. გვერდზე უნდა იყოს გადატანილი და ეს მასიური ნაწილი უნდა იყოს თავის პირდაპირ. ეს ფარავს შეტევას წინიდან და შეტევას ზემოდან. დავაკვირდეთ ყურადღებით მის ტრაექტორიებს, როგორ მოძრაობს ზედა და ქვედა ხელი, როდესაც წინეც ვასრულებთ. ეჩ დაეშვა წინა ხელი ცენტრში და იწყებს მეორე ხელი გადასვლას იქამდე, სანამ ჯვრის ფორმა არ მიეცემა და შემდეგ იწყება ბლოკი და იფარება წინ ხელი. თუ რამეა აქ შეტევით ფორმები, დავაკვირდეთ ყურადღებით, ყველაფერს სწევს მაღლა. ნი ამ ფორმაში ადვილად ჩანს, თუ როგორ მიხვდება ამ ხელს, აი ეს ადგილი დავაკვირდეთ აბა ყურადღებით, ეჩ და გაჰყვა კამარიც იქით. ეხლა ამ შემთხვევაში ტოტები არ მოძრაობენ, მაგრამ თუ ჩვენ ეხლა რეალურ ფორმაში ამას გავაკეთებთ, ყურადღება მიაქციეს სწავლების დროს, როგორ მოძრაობს აი ეს ტოტები კამრის. ეხლა სწრაფად და რეალურ ფორმაში ვასრულებთ. ეჩ, ნი, აი ესეც სწრაფად უნდა შეადრეალოთ ტანი, რომ კამარმა მოგცეს იმის დასტური, რომ ჩვენ სწორად ვაკეთებთ ამილეთს. რადგან ფარვების დროს პრესია ჩართული და განსაკუთრებით ის წერტილი, სადაც ჩვენი ნასკვენი არის მოთავსებული, კამრის ნასკვენი. კამრის გაკეთება ზემოთ არ შეიძლება, ის ზუსტად იქ არის, სადაც ჩვენი ცენტრია და აქ არის შიგნით გადაკვეთის შიდა ნაწილში, ორგანიში, აი ესეთი წარმოდგენითი შარი ბურთული შიგნით და იმ ბურთულით მოქმედებთ. იქიდან მოდის მთლიანად ეს ყველა მოძრაობა. შემდეგი ფარვარი გედამბარა. როდესაც შეტევა მიდის ქვედა ნაწილში მუშტით ან ფეხით, მაიგერის ფორმა ან სეიკენ გედამზუკი, ამ შემთხვევაში ვიყენებთ ამ ფარვარს გედამბარა. ნელი ფორმით დავაკვირდეთ როგორ კეთდება. ეჩ, ისევ ისე მიხვდება ქამარი ხელებს, ტრიალდება და დავაკვირდეთ ყურადღებით. აქაც ჯვრის ფორმაზეა ხელები. აქაც ჯვრის ფორმაზეა ხელები, დაახლოებით ყურთან არის მოთავსებული და ყურადღება მიაქციეთ ხშირად გვერევა ხოლმე აი ეს მომენტები. აი ეს ხელი სად უნდა იყოს, შიგნიდან თუ გარედან? რევერსირების ხელი გარედან არის და რომელიც ფარავს წინ შიგნიდან არის. აბა მივაქციოთ ყურადღება ნელ ფორმაში. ეჩ, რევერსირების ხელი წამოვიდა უკან და ფარვა წავიდა წინ. დავაკვირდეთ ყურადღებით როგორ მოდის ისევ საწყის მდგომარეობაში. ეჩ, ბლოკის ხელი, რომელიც ფარავს, წავიდა შიგნით და რევერსირების ხელი გარედან მოხვდა. ნი, აი ხლა რეალურ ფორმაში უყურეთ როგორ კეთდება. ეჩ, ნი, ნაურე, ეს ორი საბაზო ბლოკი ფარვა ქართულად ბარდება 10 კიუზე. შემდეგი არის დარტყმების ბლოკი. სეიკენ მოროტეძუკი ჩუდან
Yamazuki uraken seiken jodanzuki, gedanzuki ta chudanzuki. Განვიხილოთ ყველა ცალ-ცალკე დეტალურად. მიგისანჩინდაში. Йой. Камайте. Шен. Давицет дартма ჯოდან სახის არეში, მოროტეძუკი ჯოდან. ხელები უნდა იყოს ერთად. აი ეს ცერათითები არ უნდა იყოს დაშორებული, რადგან ეს ორი დარტყმა მიდის პირდაპირ სახის არეში. Და არავითარ შემთხვევაში არ არის მართებული სწორი, რომ ისინი გავაცალკეოთ ერთმანეთს, რადგან სახე მოხდება შუაში. დავაკვირდეთ ყურადღებით. Ბევრი შეცდომით იქნება ეს და აი ესეთ ფორმაში აქვს. არ არის სწორი, უნდა მიმართო ორი ძვალი, აი ამ ორი თითის გაგრძელება ორი ძვლით. Da, ხელი აი ესეთ ფორმაშია, უნდა მოგონოთ ფორმაშია. Აი ესეთ ფორმით ხდება წინ. Მოხდა ზუგი. Არ შეიძლება, რომ ეს ორი ძვალი ჩავთოთ დარტყმებში. Ხელები ხშირ შემთხვევაში შეცდომები აქვთ. Აი ასეთ ფორმაში უკავიეთ დარტყმა. Ეს არ არის სწორი. Ეს არის, როდესაც სპორტსმენი ვერ წარმოიდგენს მის წინ მეტოქეს, რომელიც არის მისი სიმაღლე. Da, sad midis ez dartkma. Ez teba ai am areshi, da amitom zustat am natsis unda gaustoros tsin mebzolma, rodesats is am ile tsamushaebs da shemdeg tsaradgens gamotskaze. Seiken morote jodanzugi. Khelebi modis ukan davakudet uradgebit idaqebi gashmili ar modis gvelze. Idaqebi akve trialdeba shignit da modis ორივე ხელი ხიკიდეს მდგომარეობაში. ბოლომდე, რადგან ზურგის კუნთი სულად დაიჭიმოს. ამ დროს ხდება აი ამ ადგილის გაჭიმვა და ჰაერის ჩასუნთქვა. Და ჰაერის სწრაფ ამოსუნთქვასთან ერთად იგივე მდგომარეობაში მოდის ხელი ჯოგან. ეჩ! ნელა გამოუშვით უკან, რომ საკმაოდ კარგად ჩანდეს ეს როგორ კეთდება და ასევე ნელა მიგვაქვს წინ და ბოლოში ხელი ბრუნავს ორივე ხელი და იკავებს აი ესეთ ბოლო ფინალურ მდგომარეობას. ეხლა სწრაფად და რეალურ ფორმაში გაჩვენებთ. ეჩ! ნი! შემდეგ იგივენაირად კეთდება ყველა სამივე დარტყმა. ეს არის ჯოდან, მეორე არის ჩულან მუცლის არეში და მესამე არის გედან. სამივე ფორმა უკან გატანა ხელების ერთი და იგივეა. ახლა ჩვენ შევასრულებთ ამას ნელი ფორმით. ჯოდან, ჩუდან, გედან. პირველ ჯოდან ზუსტად იგივენაირად ჩუდან და გედან. Yamazuki Uraken. Yamazuki ურაკენ, ეს არის ერთი ხელი მიმართული არის ჯოდანზუკი, მეორე ხელი მიმართული არის ჩუდანზუკი. ქვედა ხელი მობრუნებულია. Yamazuki Uraken. Yamazuki არის ორი ხელი სხვადასხვა წერტილებში დარტყმა, ხოლო ქვედა ხელი ურაკენ ნიშნავს მობრუნებულს, უკულმა შემოტრიალებულს. დავაკვირდეთ ყურადღებით, როგორ არის განლაგებული. ერთი რადგან მიდის საწარეში და მეორე მუცელში, ის ერთ ხაზზე უნდა იყოს. ერთ ხაზზე უნდა იყოს. ხშირ შემთხვევაში შეცდომებია ესეთია. ერთ ხელს იქნებენ სხვა მხარეს, მეორე სხვა მხარეს. ისინი ორივე ერთ ხაზზე უნდა იყოს მოთავსებული. ფორმა უკან გატანის, როგორც მოროტე ძუკის აქვს, ზუსტად იგივეა ეს. ეჩ, ორივე ხელი შემოდის ერთნაირად და ნი შემდეგ სხვადასხვა ფორმებში მიდის. ერთი ხდება მუცლის არეში. აი ამ ადგილზე მეორე სახის არეში. აი ესეთი ფორმით. ერთა სწრაფ ფორმა შეხედეთ. იგივე ფორმაა, როგორც მოროტე ძუკი. ეჩ! ნი! სეიგენ ჩუდან ძუკი. სეიგენ ჩუდან ძუკი. ეს უკვე ცალ-ცალკე დარტყმებია. დავაკვირდეთ ყურადღებით. კაცად დაიცავით ამ ორი ძვალის პრინციპი. არავითარ შემთხვევაში არ გაგექცეთ ხელი გვერდულად. რადგან შეეჩვევა სხვა კუნთი მუშაობას და ბრძოლის დროსაც თქვენ შეცდომით გამოიყენებთ ამ დარტყმას. ორი ძვალი წინ არის მიმართული და აი ეს ხაზი არის ზუსტად ერთ ხაზზე. ყურადღებით უყურეთ
რა უნდა დავიცვათ დარწმების დროს? როდესაც ურტყამთ კიდე არი აქ, ყურეთ საშუალება რომ გაიშალოს, მაგრამ მეტოქეს უჭერია ეს ხელი და არა ბოლომდე არ გაშლილი, რადგან დავაზიანებთ სახსარს ძლიერი გასწორების დროს. აი ამ ადგილს დავაზიანებთ. ამიტომ დარწმის დროს ცოტა კიდევ საშუალება უნდა გქონდეს, რომ კიდევ არის გაშლის მომენტი. აი მას ყურადღება უნდა მივაქციოთ. აი ახლა აქ მექანიკური მუშაობა უფრო კარგად ჩანს გამოკვეთილად, ვიდრე წინა დარტყმებში. დავაკვირდეთ ყურადღებით. ბეჭი, რომელიც რევერსირების ხაზზე ხიკიტეზე დგას, უკანაა და რომელიც ზუკი ფორმა წინ დარტყმის აი ამ მომენტში დგას წინ. დავაკვირდეთ ყურადღებით. ბეჭები სწრაფად იცვლება და პირიქით ხდება, ეს იკავებს წინა ადგილს, ეს უკანა ადგილს და მიყვება ხელიც და ამ ბეჭს აი ეს ხელი მოყვება უკან. ნელი ფორმით ვაკეთებთ. იჩ, უყურეთ, შუა ნაწილში გადაიკვეთა ხაზები და დაიკავა აი ეს პოზიცია. ბეჭი წავიდა წინ, ის ხელი შევიდა თავის ადგილზე და ხიკიტე ისევ მოჭიმულ მდგომარეობაში არის. ეს ადგილი მიდებული არის ტანზე. ყურადღებით, ბევრს რჩება ეს ხელი ასე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ აი ამ ნაწილით ვიკავებთ მარტო ტანს და ეს არ არის სწორი. მთელი სამკუთხედი უნდა იყოს დაჭერილი ბეჭიდან. აი ეს სამკუთხედი უნდა იყოს აი ესენ კაცად დაჭერილი. არავითარ შემთხვევაში ეს დაშლილი არ უნდა იყოს, რადგან მთელ მასიურობასთან არის ეს დაკავშირებული. შემდეგ დარბაზებში ეს განიხილება უფრო ფუნდამენტალურად. დავაკვირდეთ სწრაფი ტემპით როგორ ხდება ეს. ეჩ, ნი, აი კამარის როგორ მიხვება დარტყმებს და როგორ ფორმით ტოტები როგორ ქანაობს კამრის. ეს ნიშნავს, რომ სწორად სრულდება დარტყმა. თუ ის ადგილზე დგას და მარტო ბეჭებით ვასურებთ, დარტყმა მასიური არ არის და მცირდება დარტყმის ძალა. ცენტრიდან აღარ მოდის. იმ ცენტრიდან აღარ მოდის დარტყმის ძალა და მარტო ბეჭების მეშვეობით კეთდება ეს დარტყმა. შემდეგი არის ჯოდან ძუკი. სახეში დარტყმა. იგივე ფორმა აქვს, როგორც ჩუდან ძუკის. ეჩ, ნი და გედან ძუკი. იგივე ფორმაა როგორც წინა ორი. ეჩ, ნი. მხოლოდ შეიცვალა დონე. ერთი სახის არეში იყო, მეორე მუსლის არეში იყო, მესამე გედა დაბალ დონეზე. ნაორი. ხელის ტექნიკა მეათე ფიუზე ამით მთავრდება. ახლა განვიხილოთ ფეხის ტექნიკა. მეათე ქიუზე ბარდება 4 დარტყმა ფეხით. კინგერი, ხიზაგერი, მაიგერი და კანსეცუგერი. მოდით დეტალურად განვიხილოთ ახლა ცალკე თითო იმედი. ობიმონტე, კამარზე ხელები. ტოტები რო არ გვიშლიდეს და არ ქანაობდეს, ხელებით გვერდზე გავწიოთ. ვაჯიშის დროს და ჩაუყაროთ თითები კამარში. ობიო მოტე. ობი ეს არის კამარი, ტე ხელი. ხელები მოკიდოთ კამარზე. ობიო მოტე. და დავაკვირდეთ პირველ დარტყმას. ხეხები უნდა მოთავსდეს შემდეგ დგომზე. იოი და ჩიქი. და აი ამ დგომის მეშვეობით პირდაპირ დარტყმას ვასრულებთ. ისინი თეძოს აი ამ დაშორებით დგანან. ბეჭების სიგანეზე აღარ დგანან. ისინი დგანან უკვე თეძოების სიგანეზე. პირველი ილეთი, ხიზა განმენგერი. ხიზა არის მუხლი. განმენ სახისარე. ანუ ამ ორ ტყმა მუხლის სახისარეში. ეჩ, ნი, სამ. დავაკვირდეთ ყურადღებით. როცა მუხლი ამოდის ზემოთ, მაქსიმალურად უნდა იყოს დაკეცილი. არავითარ შემთხვევაში არ დარჩეთ ფეხი ესე გაშლილი, რადგან შეკრული არ არის ეს ნაწილი და დაზიანდება დარტყმის დროს. ამიტომ ის მთლიანად უნდა მოიკეცოს და ამ შემთხვევაში ეს ადგილი უკვე შეკრულია და ადვილად შევძლებთ მეტოქის დაზიანებას, თუ ის საჭიროა, რა თქმა უნდა.
Ai zis formă. Pechister fi gacinulie, cu emot. Bevi ușep să se cestu, mă stat mi stros, hizageri stros, pechistu e reacție în mimatul. Es șefstoma, dar mi stros, șezeva titi, mohtes, metofis, pechis, an raime nazis, stat da vizien. Amitom, hohtis, hizageri stros, pechister fi cu emotul ne-i os gacinul. Da, o gândit, ide, strat por mașin, eci, ni sa. Arabita și în proa și ac șest ome bia da ușata este forma și ați evit prost, ar cea ar dat un țel. Tani, ir da pe reale. Rode să spun că în video mă s-a lăs. O curet, ca să putem fi toate arabau și evit, ura trebuie mi-a țiet pe la detalzi. Dar când tu ceaci de aia trebuie, mereți în eliga să stori mele. O vă tu-i stani, unde ai fost ori forma și ar moharul tare a spus, presia gata. Și am de ghidat, mă, Kingeri, e s-a zis, pehec șoris amot, mă, pehec. Eci, ni, san. Sat, isn gomareo bidan ve, itreba, pehec dacetsva. Șem de buhlis, sori, horizontal gomareba, și lupsat smodis, ta usor de la metofis, camris, donest, იქიდან იწყება ფეხის გაშლა ხდება ქვემოდან ისე იკეცება ფეხი და დგება. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ ფეხი სწორ ფორმაში. სანამ არ მოხუნავთ ბოლომდე ეს მუხლი ადგილზე უნდა იყოს. შემდეგ უნდა დაუშვათ. ყურადღება მივაქციოთ აი მომენტებს, როდესაც ვასრულებთ დამუშავების პერიოდში განსაკუთრებით. დავაკვირდეთ კიდევ ეჩ ნი სამ. S-a zis, vă lăsați metoche, ca și pe hebi. Ca asta, cu hebi, nu trebuie dar tam. Și am degit dar tam mai geri. Ciudan an ciudan. Da, vă gândeți, ura drept. Mai geri, es. Araris forma, romeliți, rogorți, ingeri. Ert, cert, și ceva. Masa, apă, să șoleva. Es, erti forma, dar tu ești magra. Mai geri, și mi-ți le-a vizmarut. Ac, შეგიძლია ვიხმაროთ ჯოდან, შეგიძლია ვიხმაროთ მაიგერი, გვერდიდან დავარქვათ ოდნა მოხრილი ფეხი სხვადასხვა ფორმებში. ამიტომ მეათე ტიურში ჩუდან აქ განიხილება. მუცლის არეში. Each თითქმის კინგერს წააგავს, მაგრამ კინგერის ფორმა მოდის ქვემოდან ფეხი ამოსაკვლელად. მაიგერი მუხლის ფორმა უფრო ღრმად შემოდის ჩვენსკენ. Da, შემდეგ იქით მიდის ფეხი დარტყმისთვის. მივაქციოთ ყურადღება. Არა გერიოს და ქვევიდან არ მოარტყათ მაიგერი. Ეჩ ნი სამ. შემდეგი დარტყმარი განსაცუგერი. ეს უფრო მოსახერხებელია განსაცუგერი დგომი მუსუბი დაჩიდან, მაგრამ რადგან მუსუბი დაჩი არ არის განხილული მეათე ქიოზე სულტო ჰაჩიდაჩის ფორმიდან ვაკეთებიებთ პატარა ბავშვებს ამ ფორმას. ხელები კამარზე გვაქვს მოკიდებული და სულტო ჰაჩიდაჩი ეს არის ოდნავ თეძოების სიგანე ფეხებს, მაგრამ გაშლილი ფეხის წვერები განზე და ამ ფორმიდან ვაკეთებთ ამინეს. დავაკვირდეთ ყურადღებით მის დეტალებს. ეჩ ნი პირველი საწყისი სადაც ხშირად მოვდით ბავშვებს შეცდომა, ეს არის ფეხს არიღებენ ბოლომდე, როგორაც არის სწორი ფორმა და პირდაპირ იწყებენ ქვემოთ დარტყმას. ეს არის მუხლში ჩარტყმის პროცესი. როდესაც მეტოქეს შეტევა აქ შეიძლება მარჯვენა მხრიდან შეუტიო და ამ მხარეს მოხდეს ფეხის გადამტრევა, შეიძლება პირდაპირ შეუტიო, შეიძლება უკრიდან შეუტიო, გვერდიდან და ასე შემდეგ. ამიტომ რადგან ქვემოთ არის დარტყმა, მას სჭირდება მაღლა ამოწევა, რომ უფრო ძლიერი იყოს დარტყმა. დავაკვირდეთ ყურადღებით. Each აიწია ფეხი და მოვიდა ეს მაღალ ფორმაში, აი ამ ფორმაში. უყურეთ ყურადღებით ფეხი როგორ არის აქ. თითები შეგვიძლია სულ ყველა თითი მოხაროთ ორი ფორმა. Da, supăra titi, ai să-ți formești, ai să-ți ceară tot ioguri, dar ai să-ți beau reforma. Erti pehis, erti titi zemot, dar în ce nici cu emot.
Da, ai am nazidit, sokto, ase kuia japonurat, miemartiva pehi mukhlisken, pirdapir saksash. Eseti formit. Da, kulit kuradoi. Bers, ai es shetsoma akhasiatet, pehi tsveria, tsili matul da ase utkhame, miamskhrot titers. Amitom es titeb unda movashorot da khuslis nazilit unda mokhtes sasrebshi. Es tsina mkhare saetot ar aris brzoleshi. Da, acum te chide. Eci. Ni. Sa. Naure. Miate Qs programa, dam taure bulia. Bavșeps. Romle bițarien. Otri, huti, epsi, tnis, asakși. Didi curadrebit, unda Mușa obden, sahtși, am programa sta neertat. Radgan, am sahtși, mahsorul bisunari, zlierie, ta bauși tu dai mahsorebs, șetstomit, angahaketeps, șetstomit, raime, ileț, i sa se dar ceva. Ta mere zalian zneliga nu sa sorebelia. Ramdeni mahsorul barsebus, ertialis, twinit, mahsorul, meore kuntovani structura i mahsorebs. Tu mergzolma, twinit, daimahsora, arastori ideti, da gag etebina, ჩვენს organismis, iseve arastora, taușa, dravac, ideti, es ori mahsoroba, karga, digideba, twinši, ama sa čigan se potrebi, romet, ჩვენ miutite, zemlu. Am tot uradovit, eu pot, mișoblevit, tu dai hmare, vien, vadar, vaușeps, gag, mion, tu, rogor, unda gag eton ideti, sanam, damușave, vazecao. Tore, damușave, bistros, esari, Sortunam, bravo, gera de garme oreba, ta mohteba istrom, bau și da imam soreb, sa arastora, ta mesta și vec, sa alien zneria, misi, ai dar vaze și vece, ce întâlnim odien, ca da soreba, ide tista, vaco ale, bau și da, ista vidan mi dischide, ta vidan mi sabi se mis gama soreba. Rad ca onda, roțeț am izdeba, ca me tot mai zis, sa ce e masa dulat gart, nu stau sa magram. Rodesat, bau și amasak și ede, ta vidan mi sora, titu se spada pers, Tot mai tot mai este să sacși ucă sau stă după camera zemlă. Stă zânia nu a dus de mașină de gim. Ine trebuie să atuise. Hei, os. Şemdegi programa. Metzre Q. Es peri, aris masivrobis peri, da ak kuradgeba ekceva fizikur vardishebs. Aseve arartul tehnikas, sabazo tehnikas. Metsre Q aris narinjis peri kamari. Da ekhla ganvikhilat am Q-ze tu rabardeba kamostebze. Sami dgomi ganvikhilet miate Q-ze. Isini arien sabazo dgomebi. Es metsre Q-zec aris sabazo dgomi, ogond ak otri dgomia da upro cota rtuli dgomebia. Saertot sagamusto programashi aia metsre Q-ze qvelaze rtuli dgomebia da uradobit unda viqot am dgomebis shesavlis dros rom ar daushat saqis formebshi shetsdomebi. David Scott, Dgoma, Pirveli, Musubi, Daci. Pehebi, Erta Daris, Puslebi, Arișe, Ertebuli. Pehis, Cverebi, Gașnili, Aris. Erti, Cveni, Pehis, Terpis, Siganeze. Tanis, Sorat. Helebi, Șe, Ertebuli, Arișe, Vec, Forma și Dargulit, Ulegebit, Hristis formas wagonips. Da, gurdit? Uradovit. Șertebis dros. Erti titi, kășidan șebis. Marțhena helis. Aiz ceratiti. Da, meore. Isiți imaleba. Isiți imaleba. Da, gurdit? Uradovit. Musubi daci. Da, arțeti titi arci. Azorive kășari nu tom sebul. Da, ceratitebi etmaneția. Da, debuli romelic.
Ai iert, ce rătii tebi. Și ai cunis hriști sporma. Tu mă zauați de tezet forma și cu că hriști sporma e gardi. Ura doi bit vivot, musu bit de acest dros, ai zis forma și unde ai pus helen. E s-a zis comi musu bit de acest. Și am de gând comi, e s-a zis sancin de acest. Țina programașii ჩვენ sancin de acei ganuhile zeda pirulat, e la mesfertii ustri ce în ganuhile au tamas upro fundamental. Uratovit dava pildet irvelic și cueda națilors. Pehis, terpevi, șignitare mi martuli. Orive pehis, șir șef hrioași, șef domas ușeps, mosale, pehis aise domarevași toreps, storm domarevași. Araris, sorry, auzirebat, esuna șetriades, radgan, muhls miece sa șoleba, daiketos, și nitun da e porebu, de sorry, muhli. Căși da n-am ori trimis tros, es tahurulia. Este pornoși. Da, cu de cura doi. Tu ce în hasgau s-o taiase, da mi-au repehidan, a cadat pe tau sertmanec, mart putrec. Arăt așa, pentru că și ai sunt pornoși, iar unde ai fost. Ai sunt pornoși, sunt mart putrec și icuete bine, ai sunt. Sare dgomi sanchi dachi. Khelebi. Mushtevi upro shorsari vidre idapebi. Idape ori ve khelis motavsebuli aris gvizlis da elentis dan tsav mdgomareobash. Ar sheidzeba es ipos aese gaxtnidi. Da gvizli da elenta ipos aese daotsom mdgomareobash. Ეს ორივე ბლოკი გამოდის იდაყვები რჩება იმ ადგილზე საიდანაც შედევის პროცესი დახურულია და მარტო დაჩენილი არის ცენტრი რომელსაც ვამაგრებთ ძლიერად და უფრო დაცულია კუჭის არე ვიდრე ეს ორი თქმეული წერტილი დავაკვირდეთ ყურადები ზედმეტად გაშლილიც არ ვარგან და paralelulodats arvarda isini ais formashi unda ikos khelebi ukret odnav dashorebuli es es shin da shetsaul san chin dachi aset kvia am dgobs shemdegi dgomi aris kokutsu dachi amas chven shemotrealebul formashi gavaketet ro gverdidan kargat chandes kokutsu dachi davakurdet kuradrebit es dgomi Zen kutsu dachi, ko kutsu dachi. Ori dgomia. Pirveli mea tekiuzia, meore mea tekiuzia. Erti nishnaz cin dgoms, ko kutsu dachi. Sari ukan dgomi. Ehla samuz dati procenti tanis. Atsueba ukana pers. Mtni ana titkvis teni tani. Aian pers ukavia. Cina persi uz dati procenti vodi. Sano tu as kilogram skavitu ali cinet. Samuz dati kilo atsueba ukana pers. Uz dati kilo cina pers. დავაკვირდეთ ახლა როგორ არის პოტენციური უკანა ფეხი. 45 გრადუსიან კუთხეზე მოდის აქეთ, მაგრამ მუხლი არ არის აქეთ მიმართული, მუხლი არის ჩვენს ფეხი. დავაკვირდეთ ყურადღებით. თუ ამას შევატრიალებთ იქით, ამ შემთხვევაში მეტოქის შეტევის დროს დაზიანდება ფეხი. ამიტომ მუხლი უნდა იყოს შემოკრიალებული აი ესეთ ფორმაში. და ტერფი გვაძლევს საშუალებას იქით იყუროს, ხოლო მუხლი ჩვენს ფეხი. დავაკვირდეთ მეორე ფეხის მდგომარეობას. მუხლი არის მოხლი მარტო იატაკზე დევს იაპონურად ჩუსოკუ ფეხის ბალიში და თითები ფუსლი აწეულია. ეს არის კოკუცუდაჩის ფორმა. ეხლა გადავალთ იგივე ფორმა. დავაკვირდეთ კოკუცუდაჩზე ტანი არ იყოს მოხრილი აი ასე. ზოგი აი ესეთ ფორმაში იკავებს ტანს და დახრილია. არ არის სწორი. დავაკვირდეთ ყურადღებით. თავზე ბეჭები დავაკვირდეთ აი ეს ცენტრი უნდა მოდიოდეს ზუსტად ერთხანზე და ფეხთან უნდა მთავრდებოდეს აი აქ. თუ ესენი განცალკევდნენ კოკუცუდაჩის ფორმა დაიერგება. ან წინ დაიხრება, ან უკან გადაეწევა. სად არის აქ შეცდომები ხშირად? ბავშვი როდესაც გადადის ან ნებისმიერი სტუდენტი რომელიც ვარჯიშობს, ხშირ შემთხვევაში უშვებენ ასეთ შეცდომებს. აი ასეთ ფორმაში უნდა. ეს ტანი მოგწინ, ეს უნდა იყოს ჩატეხილი. აი აქ. დავაკვირდეთ ყურადღებით. ეს ადგილი უნდა იყოს ჩატეხილი, რომ მივიღოთ ერთ ხაზზე დგომი. შემდეგი დგომი არის იგივე, რასაც ახლა ხედავთ აქ, მაგრამ ჰქვია მეორე დასახელება
ნეყოაში დაჩი. ეს არის ერთი ტერფით უკან, მაგრამ ქუსლი უფრო მაღლა არის აწეული, აი ეგ დავაკვირდეთ. ქუსლი უფრო მაღლა არის აწეული. დანარჩენი დგომი ერთი და იგივეა. თუ რა დანიშნულება აქვს ამ დგომებს, ამას ახსნიან დარბაზებში, როდესაც მოგზანდებით სავარჯიშოდ. ნაორე? ხშირად არის მოთხოვნა, როდესაც ითხოვენ, რომ აი იცით, აი ჩვენ ჭირდება უფრო ფუნდამენტალური ახსნა. ეს ასე არ კეთდება. თქვენ უნდა მოგზანდეთ სავარჯიშო დარბაზებში და იქ სრულყოფილად იქნება დანარჩენი მასალა ათვისებული. ეს არის უბრალოდ დამხმარე მასალა, რომელიც მიაქვს ბავშვს სახლში და თავის კომპიუტერის საშუალებით ახერხებს ილეთების შესრულებას, რაც მწვრთნელმა დაავალა. გვაქვს ამის საშუალება, ყველას დღეს ეს ცივილიზაცია უკვე შემოვიდა ჩვენს ოჯახებში და უფრო ვიადვილდება მწვრთნელებს, მოგაწოდოთ ვიდეო მასალა თქვენ კომპიუტერში, შეამოწმოთ სწორად არის თუ არა შესრულებული თქვენი ილეთი. თუ რამე კითხვა გაგიჩნდებათ, მოგზანდით ჩვენთან დარბაზებში. გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. არის ფარვები აქაც ორი. ეს არის ორივე შუა ნაწილში, როცა გვიტევენ. მეათე ფიუზე განხილული იყო დარტყმა სახეში და დაბალ ნაწილზე. ეხლა ორივე დარტყმა განიხილება აი აქ ცენტრში და ვიცავთ ორი ფარვი. სოტოუკე და უჩიუკე. მიგი საჩინდაჩი. იოი. გამოიდე. დავაკვირდეთ ყურადღებით. სოტოუკე. სოტო იაპონურად. გარედან შემოდის. გარედან შემოდის. უჩი შიგნიდან გარეთ. დავიწყოთ პირველი ფარვა. სოტოუკე. ერთი ხელი მოთავსებული არის ჩვენს წინ და მუშტი და ბეჭი ერთ ხაზზე უნდა იყოს. აი თუ აი ცენტრში გავავლებთ ესე ხაზს, ზუსტად ბეჭის სიმაღლეზე. შეცდომები, ვერს ასე უკავია და ან ასე უკავია. არ არის სწორი. აი აქ უნდა იყოს მკაცრი სამკუთხედი და ზუსტად ერთ ხაზზე. ვიწყებთ ილეთის დეტალურ განხილვას ნელი ფორმით. იჩ, ერთი ხელი მიდის და აი ამ ნაწილებით ეხება ზუსტად უკან კეფას. იდაყვი, არავითარ შემთხვევაში აქ შეცდომებს უშვებენ, აი ასე არ შეიძლება აქით. ის უნდა იყოს მიმართული 45 გრადუსიან კუთხეზე აქით. არა უკან და არა გვერდზე. ამ ორ შუა ხაზზე 45 გრადუსიანი კუთხით უნდა იყოს მიმართული. მეორე ხელი იღლის ქვეშ არის მოთავსებული და ასრულებს რევერსირების მომენტს. ეს ხელი რომ მიდის, ეს ხელი ეხმარება. ამ ბეჭთან ერთად უკან გადის, ეს ხელი ამ ბეჭთან ერთად ჯდება წინა ფორმაში. ნელი ფორმით მოდივართ. იჩ, გასწორდა ხელი და წამოვიდა აქიდან, გადაფარა წინ დარტყმა და მოგრუნდა ბოლოში, დავაკვირდეთ როგორ შემოტრიალდა ხელი და დაცვა დამთავრდა. დავაკვირდეთ წინიდან. თუ ჩვენ მხედავთ მეტოქის ხელს, აი ამას შეცდომა ამ შემთხვევაში დარტყმის წერტილი ღიაა კიდე, მაგრამ როდესაც ეს ნაწილი ამას გადაფარავს, უკვე დამტკიცებულია, რომ დარტყმა ყველანაირად ასწდა. ყურადღებით, ბევრი ამთავრებს აი ესე ფორმაში, აი აქ, აი ესე ამთავრებს. ეს შეცდომა ჩვენ უნდა დავფაროთ შუა ნაწილში და ბოლომდე უნდა გაიტანოს ხელი და ამ შემთხვევაში უკვე აცილება ხდება ტანზე. მეორე გვაკეთებთ. ნი სამ. კიდევ რა შეცდომებს უშვებენ ვარჯიშების დროს? დავაკვირდეთ ყურადღებით. იჩ და ხელი მოდის აი აქიდან. წამოიღეთ ხელი და აი აქიდან მოდის აი ასე. და აი აქ ატრიალებენ მერე ხელს. ეს არ არის სწორი ხელი, აუცილებლად მთელ წრეზე უნდა შემოვიდეს, რომ გადაფაროს წინ დარტყმა. აი ეს მომენტი არ არის სწორი, ეს შეცდომა. გაჩერების მომენტი, დაკვირდეთ ყურადღებით, ეს რომ გაჩერდება, ეს ხელიც გაჩერებულია უკვე. არ შეიძლება ეს ცალკე მოვიდეს, გაჩერდეს და მერე ამ ხელით დავამთავროთ. ანუ ეჩ, ნი, ის ორივე ერ დროულად ჩერდება. სწრაფ ფორმაში მივაქციოთ ყურადღება. ეჩ, ნი.
Şemdeki parva uçiyuke, es parvari şigriden garet. Xelis ordeba, zin da irda bir metokis dart ama sus ordeba. Sadat modis dart mı? Ay yanmazız. Şemdek it eva parvis momenti. Şedis esveli yirmiz kveş, da xeli apik sirep saydan modis dart mı? Zogi ay yanmışıp toma suşuyoruz. Arăvitor se întoarce, heli, metoki s-a tida navar modis, iz mai s-a tida modis. Es heli, ceva în traiectoria zi. Da, da, cu bit cura drobit. Es heli, iari, romenii ți-a controlez parvas. Tu heli, kve moda namovi, da? Kve și da neșe stoma. Iz au țelevlat am hels gare dan unda mă kmedem des. Da, ucuret, es heli, upe reversire bis porma șia. Da, es s-a blocom dgomare uva șia. Es rapide, bit kadis blocze, da reversire bisericii ca vreau să formez hitite. Da, cu de cu radoi. Igive, uciu că tu acdam tau da, ce te vis adgini, da ce ni via. Am eu domnul Herma, bolum de unde gai danos, da finii dan tu șeu hedat, am vis iki da ara periara vis, am da da ce sraime nații. Neli pormit, ca storda heli eci, იკავებს იმ პოზიციას, რომ არ მოშორდეს წინა პლანს. ხელი შევიდა იმის ქვეშ და იწევს ხელს გარედან მოქმედებას. მეორე ხელი კი სწრაფი ტემპით ხიკიტეს იკავებს. ეხლა სწრაფი ფორმით დააკვირდით, როგორ კეთდება. ეჩ. ნი. ნაორე. Şemdegi, aris dartma xelebit. Migi san şindeş, yoy. Kama te. Ago uçi. Ay am forma şiketteba dartma ago uçi. Es aris upro ahlos es sabazo teknika sabudzolu momente bistus. Upro ahlos sabudzolu momente tam. Davakurdet uradlebit. Heli sul deba, titkmis iset formaši, rogorc brzolis dros vasulet. Ovo, co dar tu formaši kete ba, radgan damušajevis, kuntis damušajevis procesi, akigan upro advilat ahit kmeba. Scora dar damušajevuli tu, ar, rodesac iz am formaši mušaovs, akigan co da dzneli, aga ova kontrolo, čeri tavi vart tu ara am dar tmistuiz mzad. Da iz rodesac gverdzi aris, ჩანსუნ თელი ტანი მოძრაობს და ემსახურება ამ დათმებს. დააკვირდეთ ყურადღებით. თუ ხელები აწეულია აქ და ყებში ეს შეცდომა. ძირითადად ეს შეცდომები აქვთ პატარა ბავშვებს. ის ჩვეულებრივად დაშვებულია ხელები. და არავითარ შემთხვევაში არ იკავებს ხელი ასე, იმიტომ რომ კუნთია დაჭიმული და ენერგია იხარჯება. ამიტომ ძალიან უბრალოდ დაშვებულია. დააკვირდეთ ყურადღებით. ხშირ შეცდომაში ხელი ასე რჩება დარტყმის დროს. Heli unda iqos ai es formashi magla unda iqurebdes mushti da davakurdit quladvebit rogor midis ekhla metokis dartmash jodan sakhis areshi quladvebit es aris miekutneba shokur dartmebs tsan strafi dartma da sakhis areshi khteba neli formit ich da boloshi chatrial da heli es forma davakurdit quladvebit ro midis ბოლოში ტრიალდება ხელი ვინდის ფორმას ასრულებს და ესეთ ფორმაში ხდება ხელი. მეორე ხელს დავაფერდეთ როგორ არის გვერდზე გაწეული. უყურეთ ის არ კარგავს ფორმას. ასევე ფორმაში ელოდება როცა ის ხელი მოგრძდება უკანი. და ისევ ფორმაში იკავებს. ეჩ ნი ანუ ეს ხელი ამ დარტყმის დროს არ კარგავს ფორმას. Ехла срапа дала куле друго кетева. Еч. Ни. Шендеги да марис сейкен гиаку дзуки. Ра арис гиаку дзуки гаверкот ехла. Хшират мерзолებს სტუდენტებს ჩვენს მოსწავლეებს უჭირთ გარკვევა რა არის გიაკუძუკი და რა არის ოიძუკი. ძალიან იოლი გასაკვირია
tu დავაკვირდებით როგორ მდგომარეობაში არის ხელი და ფეხები. დავაკვირდეთ ყურადღებით. Უკანა ფეხი, წინა ფეხი. Უკანა ფეხის მხრიდან, როდესაც ურტყამთ ხელს, ეს არის გია გოწოდი. Და თუ მეორე მხრიდან ურტყამთ, რომელიც წინ დგას, ანუ ერთ მხრივი დარტყმა, ეს არის წინ და ხელიც წინ არის. Ეს არის ოიძუკი. Და აქ ამ მომენტიდან დავიმახსოვროთ, რომ არ აგვერიოს ოიძუკი რა არის, გია გოწოდი რა არის. Უკანა ფეხიდან რო ურტყამთ, იმ მხრიდან ეს არის გია გოწოდი და წინა ფეხი რო დგას, აი ესეთ ფორმაში და იმ მხრიდან ხელს ურტყამთ, ეს არის ოიძუკი. Ამ შემთხვევაში ვიხილავთ ჩვენ გია გოწოდის ფორმას. დააკვირდეთ ყურადღებით. Ადგილზე მუშაობის დროს თქვენ ნელა გამოგაქვთ ხელი წინ და სწრაფად ურტყამთ მეორე ხელს. ნი! ნელა გამოგაქვს ხელი წინ. Sam! Formis da mușaeva. Ghia cu zupi, ne la gamo vitanet, srapa da vartot. Ne la gamo vitanet, srapa da vartot. Tu ce n-am zis mozrau bași va petep, mașin, uca na pehi, gada de specialuri formit, ese star bași sau leva, rodi sa suke bași vargi șops, vargi șis perioci, tak udi, ici, gada de stin pehi, ta uke, უკანა ფეხიდან გია კუძუკი ხდება. ეხლა ის ფეხი უკან იგივე ფორმით ბრუნდება და გია კუძუკი სრულდება. მივაქციოთ ვარჯიშის დროს ამას ყურადღება. რო არ აგვერიოს ხშირად პატარა ბავშვებს ეს ერევათ. გია კუძუკის და ოიძუკის ვერ არჩევენ ერთმანეთისგან. ნაორე გადავდივართ ფეხის ტექნიკაზე. აქ განიხილება შემდეგი დარტყმები. ძენ კუცუდაში გერი ნოკამაი. იოი. კამაიტე. უკანა ფეხი ასრულებს დარტყმებს. სადაც 30% არის ჩვენი წონის. წინა ფეხი 70%-ია. ჩვენი წონის დატვირთული. ამიტომ უკანა ფეხი ადვილად ახერხებს გადაიტანოს სწრაფად წონა წინა მხარეს და შეასრულოს მომენტი. მაე ჩუსოკუ კიაგი. ეჩ. დააკვირდით ყურადღებით. ფეხი არ იღუნება უკვე ამ მომენტში, ის სწორად მიდის გაჭიმულ მდგომარეობაში. არ იღუნება. ნი ხშირი შეცდომები არის აწევის დროს, ბოლო მომენტში, როცა ამთავრებს დარტყმას, ფეხის წვერი აქვს გაჭიმული. არ არის ეს სწორი. ფეხი უნდა იყოს აი ასეთ ფორმაში. ჩუსოკუ. ფეხის თითები ჩვენსკენ არის და ბალიში არის მიმართული მეტოქის სახისკენ. და როდესაც დარტყმა ხდება, თუ ფეხის წვერია გასწორებული, თითები მიემსხვრევა სახეზე. ამ დროს ჩუსოკუ უნდა მოხდეს სახის არეში. ფეხის ბალიში უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაში თითები არის ჩვენსკენ მოჭიმული. ეჩ. ნი. მაე კიაგი. წინ პირდაპირ მაე იაპონურად წინ კიაგი გასწორებული ფეხი. ის არსად არ იგონება მიაქციოს ყურადღება, არსად არ იგონება დარტყმის დროს. პირდაპირ მოძრაობს ზემოთ. წარმოიდგინეთ თითქოს აი ადვილი მისახვედრი რო იყოს ფეხი აქ საცაში არ იღუნება, არ აქვს ამის საშუალება. ერთადერთი აი ამის საშუალება გქონდა რომ აქიდან ავიქმნიოთ ფეხი. აი ესე უნდა მივაქციოთ ყურადღება დამუშავების დროს. შემდეგი დარტყმა არის სოტო მავაში. სოტო როგორც ვთქვით, ეს არის გარედან მოქმედება. სოტო გარედან მოქმედება. ფეხის წერტით წინ მეტოქის ნებისმიერი ხელით შეტევა ან კუმიტე დაჩის მდგომარეობის დროს, რო შეგვიძლია ჩამოუხსნათ ხელები აი ამ მოძრაობით. სოტო მავაში. ეჩ.
Ni. Anu, tu metoches chelebi dacăvulia caset formașii, țin șerzlet, fetebis. Aise, amiletis, mudraobit, chelebi chamoxnos. Aseve, svada sva formebshi gamoiqeneba, eses darbashi istavleba, vartishebis dros. Țin ubralot damushaeba, sakshi, damushaebis periodchi mivaxiot kuradleba sol traiectorias. Rogor unda mivechiot am iletis șesulebas. Davakidat kuradlebit. Me chavjdebi tsin da tken tsarmoiginet nebismieri. Kindats skami daidit tsin, kindats rats kindats, romelits ai am forma sheushlis khels rom metokemshi indan shemoidanos. Unda gadaatao chems unda pauze pekhi da isev formashi unda movides. Ech. Ni. Da pirikit uchi mavashi. Zustat igive formashia pekhi davakidat kuradlebit. Soto mavashis dros pekhi mogunuli ari ai eset formashi vertikalurat aris mimartuli zemot. Pekhis diriti akit ari danarcheni titebi tsin ari mokhreli. Da mortmis dros pekhis terpi khteba shekheba. Aravitav shemtkhovashi am natsilit ara gverdinan. Da zustat igive formashi ari uchi mavashi ogond ეხლა უკუმა აი ამ ნაწილიდან ხდება შეხება და იგივე შეგვიძლია ვთქვათ ამ დარტყმაზეც რაც სოტომავაშიზე როგორც აქიდან ვახერხებ ჩამოხსნას დარტყმის იგივე შიდა ფორმიდან დავაკვირდეთ ყურადღებით როგორ არის ეს უჩი მავაში ეჩ ნი და იგივე ფორმა თუ მე აქ დავჯდები აი ასეთ ფორმაში უნდა დამუშავდეს ეს ეჩ ni anu ak ragas tsarmoidginet shari da romelis gvishlis chven ak shida ai am tsreshi mozdraobas da unda movakhekhot garedan gadavitanot ekhi ostatebi amas chota sva formashi agetleben tnianat metoke udgat tsin ai formashi da unda movakhekhos gadatan da gadmotana kivadachis forma mas ushlis rom ekhi tsamoigos da გაეჭედება აქედან და უფრო მოხერხებულად აკეთებს ილეთს და უფრო სხვა ფორმას შეისწავლებ, მაგრამ დაწყებითებში ჯერჯერობით ესეც აკმაყოფილებს ამ ნორმებს. ნაორე გამოყვები ისევ ილეთებს მაე ჩუსოკუ კიაგი სოტო მავაში ვერდიდან გარედან გაკეთებული უჩი მავაში. შემდეგი არის იოკო კიაგი. ეს მოსახერხებელი არის მუსუბი და ჩის თომიდან. აი ესეთი ფორმით. მოსუბიდაჩი და კამარზე ხელებს ვიკითებთ ობიემოთ შიგნით. აი სადაც ნასკვენი ფორმს ამ ადგილზე რადგან ფეხი გვერდიდან უნდა აიწიოს. დააგვირდეთ ყურადღებით, როდესაც ფეხი იწევს აწევას ფორმა უნდა იყოს ისევ აუცილებლად აი ესეთი ფორმის. უყურეთ სოკუტო ასე ქვია მას. აი ეს ნაწილი ხდება ზემოთ. ასევე გასწორებული მოდის და ეჯახება მეტოქეს ნიკაპის არეში. ანუ ჩვეულებრივად ხსნის ზედა ნაწილს. აჯივე. ეჩ. ნი. სამ. ფეხის მოხრა ამ დროს არ შეიძლება. მოხარო ფეხი და ესე აუწიოთ. ის აუცილებლად უნდა იყოს სწორ ფორმაში. ნაორე. იოკო კიაგისგან განსხვავებით იოკო გერი არის ესეთი ფორმა დავაკვირდეთ ყურადღებით იოკო კიაგი სწორად მოქმედებდა ფეხი და აქ არ მოქმედებს უკვე სწორად ფეხი მიდის საწყის მდგომარეობაში განსეცუ გერი როგორც წინა დარტყმებში იგივე ფორმა და აქედან ურტყამს უკვე ჩუნან იოკო გერი ისე იგივე ფორმაში მთავრდება როგორც წინა ფორმაში გამიხილეთ, როდესაც ვაკეთებდით დარტყმებს განსესუ გერი ქვედა ჩარტყმებზე. მივაქციოთ ყურადღება ტრაექტორიას, თუ როგორ უნდა ამოვიზეს ფეხი
სწორად და როგორ უნდა მოხდეს ჩუდან ანუ შუა ნაწილში და ჩადის სათავისადმზე. ეჩ ნიპ სამ ანუ პირველი საწესი მდგომარეობარი შემოდის ფეხი შიგნით, შემდეგ მიდის დარტყმისკენ, ასრულებს ხოლში დარტყმას, ისევ ბრუნდება თავის ადგილზე. არავითარ შემთხვევაში ეს შეცდომები მოსდით პრაქტიკულად 80%-ს. ფეხს იწყებენ პირდაპირ აწევას, აქ ბოლოში გაიქნევენ ფეხს და ჩამოაგდებენ. ან იწყებენ თავიდან სწორად და მერე ქვემოთ ჩამოაგდებენ, არავითარ შემთხვევაში. წარმოვიდგინოთ ასეთი რამ. ჩვენ ხელში ვიკავია წრე. რაღაც პლასმასის ესეთი წრე და მუცლის პირდაპირ ვიკავია. აი ასეთ ფორმაში, მან უნდა მოახერხოს შიგ შემოყოფა ფეხის. აი წრე ვიკავია. შევასრულოთ, რომ გამოჩნდეს. ამ წრეში უნდა შემოაზომინოს ფეხი. ეჩ. და ისე უნდა გაიტანოს ამ წრიდან. აი ესე უფრო ადვილი დასამახსოვრებელი იქნება. მერვე ქიო ეს არის ლურჯი კამარი რომელიც ასოცირდება წყალთან ანუ ამ კამარს ქვია შეთავსების კამარი რას ნიშნავს შეთავსება წარმოვიდგინოთ ნებისმიერი ფორმა რაიმე ჭურჭლის და წყალს როდესაც ჩინი ჩავასხმთ ზუსტად იმ ფორმას ღებულობს როგორიც არის ჭურჭელი წარმოვიდგინოთ დამჭირვალე ჭურჭელი, მიცეთ სხვადასხვა ფორმა ამ ჭურჭელს, ან წაში გამოყვანილი, ან დავგრიხოთ, თუ წას ჩავასხმთ და გავყინოთ, შემდეგ გავტეხავთ ამ ჭურჭელს, ყინულს მივიღებთ ზუსტად იგივე ფორმის, როგორიც არის ის ჭურჭელი. ანუ ამ დროს, როდესაც მებრძოლი აბარებს ლურჯ კამარს, ყურადღება უნდა მიაქციოს სწავლების პროცესში, თუ როგორ დგას მისი მწოთნელი ილეთის შესრულების დროს და დააკვირდეს ზუსტად იმ მომენტებს თუ როგორ სრულდება დაწყებული აი თავიდან ბოლომდე უნდა შეძლოს გააკონტროლოს თუ როგორ არის მწოთნელის ნაჩვენები პროგრამა როგორ დგას თვითონ და შეუძლია თუ არა მიემგვანოს ზუსტად იმ ფორმას ანუ მიიღოს ზუსტად მწოთნელის ფორმა აქ ცოტა მომზადებული ფორმაში არიან მებრძოლები და არუჭებთ ამისი ათვისება. აქ გვაქვს პროგრამაში ჩასმული შემდეგი დგომები. ეს დგომები არის ცოტა რთული და ყურადღებით უნდა ვეკოთ ამ დგომების შესრულების დროს, რადგან კიბა და ჩიონჯუგო თითქმის მაღალ ქამრებამდე მიჰყვება. შეცდომებით მიდიან ბიჭები, ვერ ახერხებენ სტუდენტები სრულყოფაში მოყვანას. მაგრამ თუ ჩვენ თავიდანვე ამას სწორად ჩავსვათ, შემდგომ არ გაგვიჭირდება. კიბა დაჩი იონჯუგო. იაპონურად იონჯუგო ნიშნავს 45-ს. 45 გრადუსიანი კუთხით კეთდება მეტოქისგან, ფრონტალური მხარიდან. 45 გრადუსიან კუთხით კეთდება ეს დგომი. დავაკვირდეთ ყურადღებით. თვითონ დასახელება კიბა დაჩი, ეს არის მხედრული დგომი. წარმოვიდგინოთ თითქოს ცხენზე ვზივართ და როგორ ფორმას მივიღებით, როდესაც გადავაჯდებით ცხენს. აი ამ ფორმაზე იხილება ეს დგომი. კიბა დაჩი იონჯუგო. იოი. გამაიდე. დავაკვირდეთ ყურადღებით. თუ ჩვენ კვადრატში ჩავაყენებთ 4 კუთხეში მეტოქეს, აი ამ ხაზის და აი ამ ხაზის ზუსტად შუაში უნდა შემოვიდეს. თუ მეტოქეს ოდნავ წინ მოუხდება ფეხი არასწორ ფორმაში, მაშინ ერთ მხარეს დარტყმას არასწორად შეასრულებს და მეორე ვერტიკალურ დარტყმას მის საპირისპიროს შეასრულებს გადამეტებული სიზუსტით. მაგალითად რას ნიშნავს? დავაკვირდეთ ყურადღებით. ეხლა მოვათავსებთ ჩვენ ცოტა უკან ფეხი. აი ეს სწორ ფორმაში და ჩავჯექით.
Ucurat urtând zuki țin, irmeli trandi țină copș zuki. Da, sul de băm subucat. Tu ce n-am pers țină multe, zedmeta. Da, arăstorat și vas pădu. Ești cărgat ce sul de băm țin. Când am etecul bisizut, magram mea ore dat mafit gaiče drugat. Te vid, uca și am utrele bistro, zarat zvers, să șoale vasrop, gaiče nu stane. Da, gaiče deba. Am i tot, sota lucan. A ese, Ion Džugo. A im še tu aši, akac, sutad mi distart ma, da ikan sutad mi distart ma. Ano, ori ime mhares, kuak sa šole ba, vimo zrao, sorat. Da, est ko mi itu leba, sor, goma, trodesac, kvadrači sustad, diagonal ze gleda s pehli. Lius minus ori sami santimetri. Ami sa šole ba, sa ehti mogu neba, guadzeo se. Kada me te budi si zustit, še zeba berčar besi. Magra plus minus ori sami santimetri. Kiba dači Ion Džugo. Kamar se helebi? Rom, kamo ćete se zorat? Tako vidi u radobi. Tu čujem muhleć gava storim. To dnao mi bih hrt gamhdari cheniz forma. Sadu gamhdar cheniz še možete biti. Hara je stori. Pehebi sporma onda je pos kašli vida, a jak mrgual forma su onda hatabdes. A jeset formači. Pehebi, paralelu ratadis. Ai să formești. Paralelul ăsta. Așa e zeva. Pe hebi gau șalot. Pe ce te-ai făpia este forma și es gadam sule din forma ta. Aram par un gomare bășu în popebit. Țir de ba parti pe acest gomis. Ta ucă gam pare cu gomi cuipuș de ba. Și mă trebuie pe acest gomis. Ai să te formi. Muhele, muhlis forma așa e zeva. Și nu te poți să-mi martuni. Pe hebi gam se trebuie să și nu te sara. Sorry. Muhleb, unde ai fost pehi cu electron. Ai ia, cașnic, domnule Baș. Ai set formaș. Da, mă gândesc, forma sunt la hatodes. Sare kiba da ci Ion Džugo. Naule, da, gada su is forma sunt curate, la suru formaș. Kiba da ci Ion Džugo. Ioi, ia mai te. Naule. Șem de vid gomieris. Umiteno kamae. Ეს არის უშუალოდ საბრძოლო დგომი, რომელიც პრაქტიკაში გამოიყენება. მას აქვს თავისი პარამეტრები, განვიხილოთ ფუნდამენტალურად, რადგან ეს დგომი ჭირდება თითქმის ბრძოლის 80% ზედგება, ზუსტად ამ დგომზე. ეს არის კომიტენო გამოი, პირდაპირ გაგებით საბრძოლო დგომია, ასეც ხვია იაპონურად. ჯიუ კამაი, იოი, კამაი დე. Naule, dacă vedeți, curat rebit, cam o să adevăr, giu cam a ioi, s-a absolut, domnul rebit, și gata vedeți, da, marco țină pe hin ochi medeps. Ara uite, așa, hoșia, așa, e treba, ucam gațuie, țin pe hită, dar da, mai este formă și, an s-o da s-o ochi medeba și ochi medeba, s-ar e pădă să-mi ochi medeba. Naule, giu cam a ioi, cam a te, dacă vedeți, Urat lebit. I da povim. Ara vi tarša, to je žarom da je po sasad formuš. Kasni li da sa pamijat gide, ubojci li sta jedan te znaci. I sinum da harar des dar kim ne ugljel ti da bis cer gideš. Tako vidit, urat lebit. Tu čo je narod višli s ak da sa pamijat heli arar is story. Da i gide, tu ak i da narod višli s arar is story. Amitom, urat lebit, mi akcijet gomz. Ro i da povim, i pos ahlos motam seguri, ar i pos gašni nije se formaši. Erti heli, a jes i caus nikakši mavaši geriz dart mis dros, ta aj amadins paraus. Meore heli muštis nacili, a jes nacili paraus meorem hridan nikakis nacilis. Tu cinidan šeukedat, გასნილი უნდა იყოს მხოლოდ შუა ნაწილი, აი ეს ნაწილი. ესეთ ფორმაში. დავაკვირდეთ ხელების სიმაღლეებს, ზოგს ასე უკავია. ეს შეცდომა ამ შემთხვევაში თავისუფლად ხდება ბავშვიერი ჯოდან. ერთიდან მეორე მხრიდანაც. ზოგს გადამეტებულად მაღლა უკავიათ აი ესეთ ფორმაში. ამ შემთხვევაში ძალიან ადვილად ხდება აქედან იმ ტკივნეულ ნაწილებში. Vizli elementar omeriți netoxez gansa putrebit unda condez dar sunt gomare mași. Amitom, masa aps norma zustat eseni ictkana, sadat sunda
daicuan es mpivneuri cepilebi ta ai am mushtebma zustat isadgilebunda daicuan saidanat sqleba metokhis gamoqvana mtsqobidan romelis natven twinis pirdapirani motavsebuli da qvela mebzoli tsdilobs rom moakhvedros maushigeri ai am natsitshi ak chota naklebat xteba gatishis momenti da rtulad radgan ak kholot masiuri twinia magram ai es ari romelis msubukat dartmis shedegat itisheba amiton საბზოლო დგომი ყოველთვის უნდა იყოს ეს ადგილები დაცული მუშტებით და მტკივნეული წერტილები იდაყოლოთ. ეხლა გადავიდეთ ქვედანაზე. დამი რა თქმა უნდა სწორი. გადავდივართ ქვედანაზე. დავაკვირდით ყურადღებით. ფეხი უკანა ფეხი 45 გრადუსიან კუთხით არის მოთავსებული, მაგრამ მუხლი ისევ შიგნით იყურება, უყურეთ გავწერთ კიმანსო გამიჩნდეს. მუხლის ფორმა იყურება შიგნით, ასე არის, აქეთ არის, შიგნით იყურება. Radgan shetevebis formebi gaadvildeba tu gvedze gaqers mokhs metoke am shemtkhovashi pirdapiri dartma zalyan yor formashi sundeba ai am formashi ukve sakhipatoa ro mokhs miasqdes pekhi meore pekhis mokhli mokhridia komitetachis formashi da pekhis terpi ukureps pirdapiri anu tsina pekhis terpi pirdapiri ukureba ukana pekhis terpi gvedze 45 gradusian kutkheshi და ხელები მოთავსებულია ზუსტად იქ, როგორაც ახსენეთ წინა ზემოთ ახსენეთ ფორმები. კუმიტე ნო კამაი. ეს არის ძირითადი საბრძოლო დგომი. ნაორე. როგორ ფორმაში ვამუშავებთ ამ დგომს? მეტოქე ბრძანებაზე ასრულებს ჯიუ კამაი. Joi, da, შემდეგ გადადის დგომში კამაიტე. Ეს არის სპეციალური დგომი, მაგრამ თუ მწვრთნელი არ ნახობს სხვა ფორმით გაკეთებას, ამ შემთხვევაში გეუბნებიან. მიგი ან ხიდარი კამაი. დავუშვათ, ვასრულებთ მარჯვენა ფეხით დარტყმას, გეუბნებიან. ხიდარი კამაი. Joi. კამაიტე, და მარჯვენა ფეხით ვასრულებთ დარტყმას. მიგი კამაი. Joi. და კამაიტე. Da, marțina pe hitva sunt tactmas. Ai amas upe darbasi bobzane bistros, stau vin pro partul maștabin, da, iar este gome. Dgome bis programa dam tavă. Cadal divart, par webze. Ise, gavim eu reprom, lurci camarze, kvelazem, zime, tehnica, ce s-a dat revedica, mustaze, რომელსაც პრაქტიკულად ოსტატობის კამრამდეც კი ვერ ახერხებენ ზუსტად შესრულებას. ისევ გავიმეორებ, თუ ამას ყურადღებით მოექცევით, თავიდანვე შევძლებ სწორად გაკეთებას. პირველი, მიგი სანჩინდაჩი, იოი, გამაიდე, მაე მავაში უკე. მაე, ეს არის წინ, წინ წრიული ბლოკები, ორივე ხელით სრულდება, ეს და ცოტა რთული ფორმა მივაქციოთ ყურადღება. ხელი აი ესეთ ფორმაშია, თითქოს აი ჩიქარო დაუდგათ აქ, ფერზე უნდა დადგეს. აი ესეთ ფორმაში არ უნდა იყოს. აკვირდეთ ყურადღება. პირველი ფარმა მიდის. წავიდა პირველი ფარმა და დაეფარა პირველ დარტყმას. მეორე ფარმა მიდის, მეორე ფარვა. დაიფარა მეორე ფარვა და თან მოყვება ქვემოდან ხელი. აკვირდეთ ყურადღებით. კიდევ ორი, აი აქ ორი ფარვა არის გაკეთებული. პირველი დაიფარა, მეორე დაიფარა და მესამე. მეორე და მესამე ერთდროულად ხდება. ეს ცალკეა და ეს ორი ერთდროულად ხდება. აი ხო ამ დარტყმების გაქნევა ხდება ნელი ტემპით, ვატრი ელექტრონ მოახერხოს მებრძოლმა და როგორც კი მოვიდნენ ხელები აი ესეთ მდგომარეობაში, უყურეთ, უკვე დაამთავრეს მოქმედება და იწყებენ იკიტეზე შემოსვლას და ორივე ფორმაში მოდის. აქ ასეთ ფორმაში დავაკვირდეთ ყურადღება. ყურეთ იჩ და ორივე ერთ ფორმაში მოდის უკან. ხელს უყურეთ მტევნებს. ხელი რომელიც ქვეშიდან იყო. ქვეშიდან შემოვიდა და აი ეს ფორმას იკავებს. ხელი რომელიც ზემოდან იყო, ზედა ფორმის ხელს იკავებს აი ეს ფორმაში. აი წინიდან შევხედავთ, ერთი ხელის თითები ზემოთ იყურება, მეორე ხელის თითები ქვემოთ იყურება.
და ვაწვევით სახის არეში ზედა ხელით, მუცლის არეში ქვედა ხელით. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ. აიქავეთ. აუცილებლად წარმოვიდგინოთ, რომ აქ ჭიქა არის, არ გავასწოროთ ხელი. Ich ni san ta ერთი ხელი კეთდება სწორად. ერთი ხელი, რომელიც ქვემოთ იყო მოთავსებული, ის ქვემოთ იყურება და რომელიც ზემოთ იყო მოთავსებული, ის ზემოთ იყურება. Კიდევ ერთხელ გავიმეორებთ ეს ფორმა. თავიდან გავიმეორებთ კიდევ ერთხელ. Ich ni san. ეხლა რა შეცდომებს უშვებენ ხშირად მებრძოლები, დავაკვირდეთ ყურადღებით. დავიწყოთ თავიდან. პირველი, უყურეთ წავიდეთ. Ich და აი აქედან იწება შეცდომები. Ni. ხელები მოდის და იმის მაგივრად, რომ წინ დაიბლოკოს, ხელები გაურბით ტანს უკან და აი აქედან იწებენ ამის დატრიალებას. არ არის სწორი. რა არის ეს? რა მომენტია? თუ ჩვენ დავაკვირდებით, სად იხმარება ეს, აი აქედან ან გვიყამენ, ან ხელი აქვს ჩაჭდებული და ამ შემდეგ ჩვენს წინ მოქმედებებია, ჩვენ წინ აი ამ მომენტებში და არა აქ უკან. ამიტომ ეს შეცდომები პრაქტიკულად 60%-ს მოსდის, ხელები უკან მიაქვს და მერე წინ გამოვაქვს. ვერ ხვდებიან რასაკეთებენ. ამიტომ თავიდანვე ყურადღებით მივაქციოთ, რომ ხელები არის წინ, წინ მოძრაობენ, ჩვენს წინ და აქედან ხერხდება ყველაფრის გაკეთება ჩვენს წინა ფორმაში. კიდევ ერთხელ დაკვირვებით დააკვირდით. Ich ni. ეხლა რეალურ ფორმაში სწრაფად როგორ კეთდება? მეოცეთ ყურადღება. Ich ni san. Si. Mai moașuncăs dros, ura trebuie să vă gândesc, parvebis momente. Eseț una da i paros energie. Da, eseț orive, da, gândesc, ertihe, ertida me ore parva. Eci. Ai boloși romov divat, heli, isini ari cu eteba. Ac, zobia ketev spormas, gada cu etit, da, șemdec, țingam oțelit. Es, șeftoma. Ისო და დატრიალდეს წინ და როცა მოვიდა ამ ფორმაში შუაში, არ გადაიკვეთა, ხელები პირდაპირ შედის უკან და სრულდება შეტევა ზედა ნაწილზე ხელით მეორე ჩურან. შემდეგი არის მოროტე უკე. მოროტე არის ტყუპი ხელი, ორი ხელით ვაკეთებთ ფარვას. ერთი ხელი აძლიერებს მეორე ხელს, ეს ხელი ასრულებს უჩირუკეს, ჩვეულებრივ უჩირუკეს ფორმას. და მეორე ხელი არის გამაძლიერებელი. დავაკვირდეთ ნელი ფორმით როგორ ფერდება ეს. H, ეს ხელი შემოვის ხიგიტეზე და სამკუთხედის ფორმა კაცრად იქნება და მეორე ხელი ზედ მუშტით ადევს ზემოდან. აი ესეთი ფორმით. ეხლა ეს ხელი იწყებს ფარვას. Da bolo moment și rodi să-ți șeheba, șeheba, hels, cam ați liere pe Mihaeli Acaris. Mă stă în tot atât, ați liere pe Sambrus. Eci, da, bolo moment și esfeli, ați liere. Da, cu vechi cura domnului. Bevi și este la sușepsta, heli a modis zenut. Ar, heli un daipos, masiur nați, tan, ritați etiva parul. Ai ac tu dai pare să adunezi masivul națiunii, iar tot unde ați făcut de samfels. Tu ești în formă și eu văd că tac camuva, s-o da ufești formă. Tu ți-a îndată de David Caveb, isem camuva și ești omitit formă. Am tu masivul națiunze, masivul națiunze unde ai fost bloc. Ritați ce în parat metofis șetevas. Strapite în pitrogor teteva. Deci, nii, სამ. მოროტე უკე, ასე ქვია ამ ფარვას. შემდეგი ფარვა არის ცოტა უფრო რთული, ვიდრე სხვა ეს ორი ფარვა. ნაორებ და ის
sul de ban, cocuțul de acest părmăși. Cocuțul de acest șut-o mama și uite. Ioi? Am mai te? Tava cu de-a tupulă de-a vite. Ții n-a fele, mă tau să vă iari, aia să-ți părmăși. Să are, i-a bărurat șut-o, dana. Ezi. Romeniți mi vis, me toc izbire. Și te vis proceși. Dana. Me ore fele, mziuri gada cătis Ertul și aris mi debuli șuto. Ta i cam de ea motoriale buli tani, sa n-am cucuret, ai gada gătis momente, vade tchels, șuto spormas, es oratari, arată și întoa și ese, mohrili, zemot, cuemot, es oratari, da, vade reale, tan, zi cam de sa n-am estite vist orat mohrili, vă țin, op, am tăudat. Reale, tani, hel, tanertat, da, estite vimidis orat, da, ai es heli, da, es titebi titkmis, et hazia motocevoli. Ai fa aris tor formaș. Zobit oveps, tans, sorat, es șestoma, da, da, cuvit cu radrebit, neli formit gavaketet, am formaș și arga gavaketet, es șestoma, rați, titkmis, cuela am moment ce ușeps, ai am șestoma. Ici, dau-i da bloki, da, ni, ni, ai asta forma și ceva. Eșe toma. Beuri a câte psalmas. Eci ta e asta forma și câte psalmas. Ese ghi ar găsmis tu rada nișul lui Bax, queda helz. Cel mai pot stilo tot zeda helz tu imoh medut. Tu rada nișul lui Bax, am helz. Amas dar va zepși și instalul. Ehla și va solut asta momentit. Mi vici lot es zusta cent și de șema o trei lot, dar nisă lot, titeli un curat des. Țin. Ai asta tip formă, te să vii stori. E clar, ogor sunt de vest, strat formă și realul formă și eci. Ni. Sam. Naure. Și am de gând paro aris. Uciu că mă va și gândă mărai. Eseți ori vei helit sunt de vă. Dar vă gândet, gândă mărai. Sulu forma și câteva, rogorți meate chiuze, ugan, ugan, figuli, ta uciu ches forma, rogorți mețle chiuși, ugan, figuli, magram. Ac uque, urive ertat câteva. Eu acțiut cu la treba, ici, ni, sam. Neli formi tu curet. Ici, isini, ertmanețe, cada e gioare din unghie, cada gioare din unghie, forma și șepian, და შემდეგ იხსნება ესეთი ფორმით. დავაკვირდეთ ყურადღებით. Სად უშვებენ ბავშვები შეცდომას ამ ფარვის დროს? როცა აკეთებენ, ამას აქვე აკეთებენ და მეორე ხელს აქვე. ესეთი ფორმით. Each as ერთმანეთთან დაშორებით. ეს შეცდომა არ არის სწორი. დავაკვირდეთ ყურადღებით. რას აკეთებს ფარვა? Და ძალიან ადვილად შეძლებთ ამის გასწორებას. Როცა იწება ფარები, ერთი დარტყმა მოდის სახეში მეორე ქვემოთ. Უყურეთ როგორ ხდებიან ერთმანეთს ქედავ. Აი ასეთი ფორმით. Გვერდიდან გავაკეთებთ, დავშალოთ თქვენი იამაძუკი. დააკვირდეთ ყურადღებით. გედამბარაი ორივე ხელს ფარავს. Უჩიუკეც ორივე ხელს ფარავს. Და დააკვირდეთ ყურადღებით აი ამ მომენტს. Tu ce n-a să gă ochete, da alți de victorii vezi. Amitom, eci, ni. Ucuret rogul ihre băhel. Ac. Sanci. Amitom, auți de dat, mi-a acționat curat de bău, ci uite, m-au și nemărai. Auți de dat, mi-a acționat curat de bău, isini, ca dacă eti sporma și mă uite. Ici, ne reformitrom, adunat ce tot, ureba, cada e cueta, ca ișală. Cada e cueta, ca ișală. E fa strapa, dar tu de drogul câteva. Eci, ni, sam. Parve bine am tau rebunie. Gada o divat? Dar cum emze, helebit. Te tsui, comica mi uci. Te tsui. Cartule na zero gada tu arnot, ia polonidea nesaris, ceacuci. Te isteva, adamiesc, nebismier pormași, vida se ceartui. Din da, dar, din da, beci, ceartui, din da,
სხვილში ჩაატვირების მიერ ფორმაში. ახლა განვიხილოთ საბაზო ფორმა რა არის. ტეცუი კომიკამი უჩი. კომიკამი საფეთქლის არეში დარტყმა ჩაქუჩით. რა არის ტეცუი? აი ეს ნაწილი. აი ეს ნაწილი არის ტეცუი. იაპონურად. და ცოტა მოხრილ ფორმაში არის აქ ხელი და მიდის პირდაპირ საფეთქელში დარტყმა სოტოუკეს ბაზაზე. ეჩ ნი ის თითქმის სოტოუკეს გავს ფარვა სოტოუკეს ოღონდ ოდნა მაღლა და ხელი მოღუნულია რადგან წინა ბაზა ვიცით ეს გაგვიარინდება ამ ფორმაში გაკეთება სამ ეხლა სწრაფ ფორმაში დავაგებდეთ ეჩ ნი შემდეგი დარტყმა არის ტეცუი ორაში უჩი ორაში ის არის ქვემოთ მიმართულება და ჩაქუჩის ფორმით ტეცუი ხდება ან შუქში ან ლავიწის ძვლებში დაშვებულია ბეჭის ნაწილებშიც სადაც გამოიყენებთ მოხერხებულად ეჩ სოტოუკეს ბაზაზია და ნელი ფორმით მოდის და ეშვება წინ სად უშვებენ შეცდომას აქ ბავშვები სად უნდა მივაქციოთ ყურადღება ეჩ და მოდის ხელი აქედან იწყება გაშლა და ამ ფორმაში ამთავრებენ. არ არის ეს სწორი. ხელი მოდის ბოლომდე მოკეცილ მდგომარეობაში. და აი ახლა ეს ხელი და ეს ხელი ერთდროულად იშლება. და ხდება ტეცუი. ნი. სა. ეხლა დავაკვირდეთ სწრაფ ფორმაში როგორ კეთდება. ეჩ. ნი. სა. ტეცუი. ხიზოუჩი. ნეკნებში ხდება მუშტია. გავაკეთეთ ყურადღებით. ისევ სოტოუკეს ბაზაზე მიდის ხელი. იჩ და ემზადება და იწება ქვემოდან შემოდის და ხდება ნეკნების არეში. ტეცუი ხიზო უჩი. უჩი დარტყმას ნიშნავს იაპონურად. ხიზო ეს არის ნეკნების მიდამო. იჩ ნი ეხლა რეალურ ფორმაში დავაკვირდეთ როგორ ხდება ეჩ ნი შემდეგი არის ტეცუი იოკო განმენუჩი გვერდზე დარტყმა თავის არეში შემდეგ არის ჩუდან და გედან მაგრამ ეს ამ ტეცუის დარტყმებს შორის ყველაზე რთული მომენტია სადაც მოსალეთა უმეტესობა უშვებს უამრავ შეცდომებს. დავაკვირდეთ სწორად და შეცდომები არ გვიქნება. ყურადღებით. იჩ ნელი ფორმით სტოპ. დავაკვირდეთ ყურადღებით. როდესაც თავში ურტყამთ, ხელი რომელიც ხვდება თავში, ის ზემოთ არის. და რევერსირების ხელი ქვემოთ. და ნელ-ნელა მიმართება ის დარტყმისკენ ეს რევერსირებას აკეთებს. მაგრამ ხელი არავითარ შემთხვევაში ის პირდაპირ არ რჩება ასე. ის ჩვეულებრივში კიდეზე დგება. ან ის სწორად არის და ტეცუი ხდება მუშტი სახის არეში. ნელი ფორმით ვიმეორებ, იჩ ზემოდან მოდის დამთმელი ხელი სახის არეში. ნი ეს ქვემოდან მოდის რევერსირების ხელი და იკავებს თავისას. ჩუდან დარტყმა. უკვე დარტყმა ხდება შუა ნაწილში. დავაკვირდეთ ყურადღებით. იცვლება უკვე ფორმა ხელების. იჩ დამთხმელი ხელი ქვეშიდან შემოდის უკვე. წინა ფორმაში იყო ზემოდან, იმიტომ რომ ზემოთ უმთავდით. ეხლა ქვემოთ ხდება და იმიტომ ქვედა ნაწილს იკავებს და რევერსირების ხელი ზემოთ არის. რევერსირება თავის ადგილზე წავიდა, ის თავის ადგილზე. ნელი ფორმით იჩ დამთმელი ხელი ქვემოდან, რევერსირების ზემოდან. და გედან. ეს არის გედანბარაის ბაზაზე, ოღონდ გედანბარაის ბაზა ასეთ ფორმაში არის, ბლოკი ეს ცოტა განსხვავებული ფორმაშია. ტეცუი მიმართულება აქვს ქვეშიდან დარტყმას. ამიტომ ხელი პირდაპირ არ არის შემოკრიალებულია და ფეხებს შუა მიდის ამ ორმა ქვემოდან. ტეცუი გედან უჩი. დავაკვირდეთ ყურადღებით.
ზუსტად დედამბარაის ბაზაზე კეთდება. იჩნერი ფორმით ვამზადებთ როგორც წინ დედამბარაის და მიდის ხელი ქვეშიდან ქვემოდან ზემოთ დარტყმა. Ni ვამზადებთ ხელს და მიდის ქვემოდან ზემოთ. Neli formit gavaketet. Ich ta kheli modis traektoriaze kveshidan zemot. Kveshidan zemot. Uradvebit upuret. Ich ni. Ich ni. Es ikhmareba brzolis dros, rodisats raimes paravt. Kveshidan modis dartma da metoki kibadachis formashi. Დაუდაბლდება მეტოქის შეტევის დროს და ადვილად ხერხდება მის გამოყენება. ეს ისწავლება დარბაზებში. როგორ კეთდება სრა ფორმაში მეოცე ყურადღება? Ეჩ. ნი. შემდეგი დარტყმა შიტა ძუკი. ურაკენ შიტა ძუკი მთლიანი დასახელება. ურაკენ არის ამობრუნებული ხელი. უკუკმა ეს არის ჩეულებრივი, სეიკენ ძუკი. ეს არის ურაკენ ძუკი. ურაკენ შიტა ძუკი. ეჩ შედის მუცლის არეში დარტყმა და ოდნა ზოგი შეცდომას უშვებს და მაღლა წევს ხელს. ოდნა მიდის ზემოთ და მიმართულება აქვს წინ. ნი სან კამერს დააგვირდით როგორ მოძრაობს დარტყმას დაერთად. სწრაფი კერებით. ეჩ. ნი. სან. ეს ასეთ ფორმებშიც კეთდება. თუ თქვენ შეხვდებით სადმე ამ ტექნიკას ასეთი ფორმით, ორი ფორმა აქვს. იჩ და მუშტი ტრიალდება და შემდეგ შიტაძუკი სრულდება. შიტაძუკი სრულდება. Ni შემოტრიალდა მუშტი და შიტაძუკი სრულდება. San შემოტრიალდა და შიტაძუკი. Ეს ფორმაც არსებობს და მეორე ფორმაც. ჩვენ ამ შემთხვევაში გამოცდაზე ვიბარებთ ამ ფორმით. Ich ni. Tate ძუკი შემდეგი დარტყმა. Tate პირდაპირ მიმართულება და ძუკი მუშტი დარტყმას ნიშნავს. Tate ხელის ფორმა ძუკი, ურაკენ და ტატე. პირდაპირი ფორმაშია, სწორ ფორმაში. ამიტომაც ქვია ტატე ძუკი. მუშტი დავიგავოთ სწორად. აი ამ ფორმაში. ორთან წინ. ეჩ. ნი. სამ. ისევ ორი ძვალი ეჯახება მეტოქეს მუცებში. ეხონ ნუკიტე. ხიშტით დარტყმა ჯოდან. მიახციეთ ყურადღება, როდესაც ჯოდან ურტყამთ თავის არეში, უგაცრავად ყელის არეში, ხელი არის აი ესეთ ფორმაში. აი ესე მიდის სწორ ფორმაში. თუ ჩვენ ხელს ავწევთ ოდნა მაღლა, თავში მოხვდება და არ იქნება სწორი. ამიტომ, როდესაც ხელი გიკავია, ყოველ სწორად უნდა გავთვალოთ, რომ ეს ხიშტის ნაწილი პირდაპირ ხელში ხვდებოდეს. Neli formit vaketit. Ich ni san. Ekhla realur formash. Ich ni san. Da meore forma aqs amas ekhon nukite chuda. Ak ukve forma itsveba. Ak ase agar vtkeba ukve trialdeba kheli da kumtebis ganlagebis momenti ari dakvrit ai ak upro mosakhetkhebeli ai es. ესე ფაქტე მასას იკავებს და კუნთებს შორის აი ესე უფრო კარგად ხდება ეფექტურია სწორი ტატეს მდგომარეობაში ხელი. Ich ni რეალურ ფორმაში. Ich ni ნაორე yes ხელი დარტყმები დამთავრებულია. დარტყმა ფეხით. Merve kiluze bardeba
მავაში გერი დედან და იოკო გერი ჯოდან. მავაში სიტყვა ეს არის წრიული მოძრაობა და სრულდება შემდეგ პოზიციაზე. იოიდაჩის ფორმა ეს არის ეძოების სიგანეზე დადგმული ფეხები და ფეხის წვერები გაშლილი არის განზე. Radgan mocțes să schiule va vătre alătani. Tu pești tu erbș. Davi că tu arduși drosai este formașii. Cine dar tu dros capcii daus. Pești romenze dar sunt drava. Da fizicura ce uzlebeli. Da tu amitom. Soto haci da ci forma. Da acidan ce ulebri va gvazle să schiule va sunt maximal va ce vătre alăt corpusi. Da și va sunt dar tu ma metocizgan sor formașii. Aș rodisat pești sorat gas. Fizicura ce uzlebeli trebuie dat ma da, mahinji trebuie dat ma. Amitom, ura trebuie tu ot, hehebi unda i pos. Soto hași da ci trebuie, nu da hubila tu si am cu treze, rad squad zleb sa șole vas, maxima ura dva ce not, ma o șigeri spor. Obi o motte, obi kamari, motte, cui ca via hrăși. Kamari, ia bun rad nișnos, obi, te, heli, obi o motte, kamar ze heli. Tite bi ceaprili e kamarși, რომ არ შეუშალოს მოძრაობას ხელი და მარტო შესუნდეს ქვედა ნაწილი. მავაში გერი გედან. ფეხის ჩართვა ბარგავში. ნელი ფორმა. H ნი სამ. დავაკვირდეთ ყურადღებით. როდესაც ფეხი მიდის წინ, H და ურთად. Da, gândit curatorii. Tani arunda dar ces, ai es argili arunda dar ces un car. E triana ces, masiură. Da, șem de trial de pe fida ce deva. Beri va sule ta se formă. Ici, ta es argili un car ceva. Șestoma, arda ușa pe șestoma. Irda pe ceartrit, ma va și gheri, te zostan erda, struli mă triale. Realul formă și. Ici, ni, san, și, Go. Ioko Geri Joda. Ჩვენ განვიხილეთ წინა პროგრამებში კანსეცუ გერი, დარტყმა ქვემოთ და შემდეგ იოკო გერი ჩუდან. ეხლა განვიხილავთ იოკო გერი ჯოდან საფისარეში დარტყმა. საწყისი ფორმა ზუსტად იგივე აქვს მუსუბი დაჩიდან ეს არის მოხერხებული მოქმედება, რომელიც ძალიან ადვილად ახერხებს სურვაში და ჩის მოსვას პირდაპირ იქვე დგას ფეხი, ამიტომ გირჩევთ ავარჯიშოთ ამ ფორმაში. რადგან პირდაპირ ხდება ფეხის აწევა და შემდეგ შესრულება იმას. დავაკვირდეთ დარტყმის ფორმას. H. იდეთ იგივე H, აიკეცა ფეხი და ტანი გვაძლევს საშუალებას, ოდნავ გადახრა, რომ ფეხი აიწიოს მაღლა. თუ ჩვენ ტანს სწორად დავტოვებთ, ამ შემთხვევაში ეს არის სუპერ შპაგატი. თუ ამის საშუალება გვაქვს, მაგრამ თუ არ გვაქვს ამის საშუალება, ცოტა ტანი უნდა გადავხაროთ დარტყმის დროს და შევასრულოთ დარტყმა. დავაკვირდეთ ყურადღებით იოკო გერის დარტყმის დროს ერთ ხაზზე უნდა იყოს ბეჭიც, თეძოც, მუხლიც და სოკუტო. ეს თითები არ უნდა ეხებოდეს პირველი, შეხების წერტილი უნდა იყოს სოკუტო. ერთ ხაზზე უნდა იყოს მოთავსებული. შეცდომა. Ai aset forma și un am stoc. Ai aset. Es un canal, ți-a revolut de aset. Ești și stoma. Ești has de unde ai pus dat. Nu e pierd. I că ți-a vrut dat gheba. Realul forma și lor că te va. Ești. Nu e. Sam. მეშვიდე ქიუს პროგრამა. რადგან წინა ქიუებზე ფუნდამენტალურად იყო განხილული საბაზო ტექნიკა, მეშვიდედან მეოთხე ქიუნდე ძალიან სწრაფად იქნება ახსნილი ტექნიკა. რატომ? იმიტომ რომ ამ დროს უკვე სპორტსმენს გავლილი აქვს ის ბაზა, რომელიც სხვა დანარჩენ ილეთებს აადვილებს. ყურადღებით, ეს არის უკვე მაღალი კამარი, საკმაოდ მეშვიდე ქიუ, რომელიც ემზადება ყვითელ კამარზე გადასასვლელად. ყვითელი კამარი ეს უკვე ცეცხლოვანი ვარჯიშების პროგრამა, მწვანე კამარი კი ეს უკვე მიდის ნელი ტემპით სრულყოფილებისკენ
Tehnica, amitom, axsna da ganmarteba, ikneba zan patara, mokle. Da vicnot. Kibadachi kyuju. Yoi. Kamaite. Kibadachi 80 gradusiani kutkhito, yaponuri sitvari kyuju. Kibadachi 80 gradusiani kutkhit. Tsina kamarze ganmisvilet kibadachi 45 gradusi. Erti da igive dgoma, pekhvi paralelurat da vkhvnit formas titkos xedarevat tsvenzebzivat. Da fronti rcheba tsin, metokhe qolovtis akontroles tsina khets. Radgan metokhe asedgas arnishnaus ro es akhitaketebs, raime iretebs da brzolts. Fronti mains rcheba amkhares. Da iam formashi chdebit, magra vakontrolet tsina amkhares. Naure chovlebrivi kibadachi, kibadachi yoi. Cam aite, da, cu tot, șemdeg dgoms, ca e așa de aici. Iba da, cine nu vizează scol, mehșira, gada sua, da, handahan, brzolis, momente vidan, odesat vasul, traine, dar, masmava, șigeri, gedan, jodan, am momente și ședem, mă uit, jos, ca e așa de aici, nu șau. Da, cu tot, ura doi bit, dgomi, ca e de aici. Ici, cada adileva, metochisken, da, ucure trogurariz pehebi. Am drăz, da, nici o lebriu, țora, dar arițuiz formas, rogorții de la dar ce i ghive forma și potis, holo, cam risc că vă dau cu dătul la doi. Țina pehi aris pirdate, mi marturi, pehi stepi. Ucana pehi scus liața ulia maxima ulia, zemul. Ta martu aris ciusoputi, da, pardon, obini, ia taxe. Ta muhli, meore muhli sucana aris. Și eu, iserom, ეფვანიც არ ედებოდნენ, შიგარი მოთავსებული და ოდნავ რაღაც მილიმეტრებში არის დაშორებული, ერთ სანტიმეტრი, ესეთი ფორმით. თუ წინა ფეხს გავასწორებთ, რაც ყველას მოსდის ეს შეცდომა, გასწორებული ფეხით, კაკედაჩს ვერ გავაკეთებთ. ამიტომ ყურადღებით იყავით ყოველთვის, როდესაც გადავდივართ, ეს მუხლი იყოს მაქსიმალურად დაბლა და ესეთი ფორმა უნდა ჰქონდეს კაკედაჩის ბოლო ფინალურ მდგომარეობაში. Ეს ქუსლი ამოწეული, ვერს ავიწყდება ქუსლის ფორმა და ასე აქვს ქვემოთ. აუცილებლად უნდა იყოს ქუსლი მაღლა ამოწეული, მეორე ფეხი სწორად და დაბლა დაშვებული დგომი. კაკე დაჩი. ეს არის კაკი, არის იაპონურად კაუჩი. და რადგან კაუჩისებრი დგომა აქვს ადამიანს, აქ დასახელებას მისი მსგავსი არის კაკე დაჩი. ნაორე გადავდივართ ფარვებზე. ჯუჯი უკე ორი ხელით, ჯუჯი გადაჯვარედინებული ხელით ვფარავთ ზედა ნაწილს და ქვედა ნაწილს. ჯუჯი უკე ჩუდან არ არსებობს, როგორც ასეთი ფარა. მიგისან შემდეგ, იოი, გამათე, სი. Naurep. Ia ce se întâmplă. Anul tăiere. Gata, divert. Sanchin daci, forma se da, iti dan va suble tamile terse. Migi sanchin daci. Ioi. Cam ai te. Da, va curte. Rogor că te va ori helit. Giudanul este forma. Meore fetan el tat. Juju uke jodan. Ეს არის ხელით შექმნილი X-ის ფორმა. Და რას იცავს? ნებისმიერი დარტყმა, თუ ჩვენ ვერ მიხედებით ამის ქვეშიდან, შეცდომაში ვართ. თუ მაგალითად, აი მეტოქი აქედან ვერ ახერხებს გამოხედოს, აი ასეთ ფორმაშია. ან შემთხვევაში მავაშიერი ადგილას გადის დარტყმა. Თავში. Და თუ ჩვენ ამ მასიურ ნაწილებს წევთ ისე მაღლა, რომ თვალები წინ იყურება, ამ შემთხვევაში მავაში გერისგან დაცული ვართ. მეორე, ფარვა ზემოდან, აი ეს, როგორც აი ესეთი ორთითა ფორმა არის, რომელიც ნებისმიერ დარტყმას ფარავს. ზემოდან დარტყმული და პირდაპირი დარტყმის ფორმიდან. ფარავს ჯუჯი უკე. წინიდან შემოტევასაც ფარავს,
და ზემოდან დარტყმასაც ფარავს. ორ როლს ასრულებს ეს. დავაკვირდეთ ყურადღებით. Თუ ჩვენ ვასრულებთ ჯუჯიუკეს, ხიგი დასახელები, თუ ჩვენ ვასრულებთ ჯუჯიუკეს და ამოწევის დროს ხელები გვაქვს აი აქ მაჯებთან. ეს შეცდომაა, დავაკვირდეთ რატომ. ამციეთ ეჩ და მაჯებთან. უყურეთ შემცირდა დაფარვის არენალი და ძალიან პატარა ადგილი იჭერს ამას. შეიძლება ასწდეს ხელს. ეს ერთი. და მეორე თავის არეც გამოჩნდა და ზემოდან მაოშიერი შეიძლება მოხდეს შვიდად თავში. ყურადღებით ვიყოთ, რომ კოტე იდოს კოტეზე. ამ ადგილებს უწოდებთ იაპონურად კოტე. და ბლოკის დროს ორი აი ეს ნაწილები ერთმანეთს ედება. და ეს ფართია უფრო, აი ეს ადგილები ფართია. და აი აქედან მეტოქე უყურებს წინ. აი ეს არის X-ის ფორმა, ჯუჯიუკე, რომელიც ასრულებს ორთითა ფორმას, მავაშიგერებიდან დაცული ვართ ყველანაირად, ზემო შეტევა და პირდაპირ შეტევა დაცულია ყველანაირად. დავაკვირდეთ სწრაფი ქმედება როგორ ხდება. H, N, S. G-დან ჯუჯიუკე. იგივე ფორმა არის, ოღონდ ეხლა ფარავთ ქვემოთ. დავაკვირდეთ ყურადღებით. თუ ჩვენ ზედმეტად ამოვწევთ ხელებს, ამ შემთხვევაში მაიგერის ფორმა თავისუფლად ახერხებს შევიდეს ქვეშიდან და თუ ჩვენ ძალიან შიგნით შემოვწევთ ხელებს ასეთი ფორმით, ჩვენ გავაფუჭებთ დარტყმის ადგილებს, აქედან ნებისმიერი დარტყმა გავანდოთ. ყურადღებით უნდა ვიყოთ, ეს დაცულია იდაბებით, ხელები გადაჯვარედინებული არის სწორ ფორმაში, კოტე ნაწილი ადებს, არის უჩი კოტე და სოტო კოტე, გარეთან და შიგნითა ნაწილები და ერთმანეთს ედება ისინი, შიგნითა, გარეთა ნაწილს. ესეთი ფორმით. დავაკვირდეთ ყურადღებით, მუშტი აუცილებლად ფეხთან უნდა იყოს, ეს მოთავსებული, რომ გადაფაროს მთელი ხელი ჩვენი შეტევის წერტილები. წინ, რომ არ მოხდეს მოკლე ფარვა და შევარდეს ფეხი შემთხვევით გვერდიდან. სწრაფი ფორმით დავაკვირდეთ როგორ კეთდება H, N, S. ფარვა ერთია ამ ფიოზე, გადავდივართ ურაკენ შომენ განმენუჩი დარტყმა ხელებით. ეს დარტყმები პრაქტიკულად მიეკუთვნება ყველა შოკირებულ დარტყმებს. ურაკენ ხელი მობრუნებული, შომენ წინ, განმენ უჩი ნიკაპის არეში, ურაკენ შომენ განმენ უჩი დარტყმა პირდაპირ ნიკაპის არეში. ეჩ, ნელი ფორმით ვაკეთებთ, ნი. აკვირდეთ ყურადღებით, რომ ამოვარდა ხელი, აქ სწორად იკავებს ფორმას. ოდნავ შეტრიალდება, რომ აი ამაში იღუნება ოდნავ, რომ ეს სწორ სიბრტყეზე მოვიდეს დარტყმის დროს. თუ ასე დავტოვებთ გასწორებულს, ეს ნაწილი მოხვდება ურაკენზე და ურტყამთ ორ ზვალს ისე. ამიტომ შემოტრიალებულ ფორმაში ხდება ეს, რომ სიბრტყეს დაემთხვეს ურაკენი, რომ აი ესეთ ფორმაში არ შეიქოს. გავაგრძელეთ. ეჩ, ნელი ფორმით, ნი. ეხლა სწრაფი ფორმით როგორ კეთდება? ეჩ, ნი. ქამრის მოძრაობას დავაკვირდეთ. ურაკენ საიუ უჩი, გვერდზე მდგომ მეტოქეებზე შეტევა. აქ სადუშებს ხშირად სპორტსმენი შეცდომებს. გვერდზე უტყამს აქეთ, ან უკან არ არის სწორი, აი ასე მოაქვს ხელი და აქეთ უტყამს. ან უკან უტყამს და მერე აქ აბრუნებს. აი სადგანად, მისი ფეხის პირდაპირ ეს ფეხი და გარეთ, აი ამ ფორმაშია. ურაკენ აი აქ ხდება და არა უკან. ამიტომ სადაც არის ხელი მოთავსებული, მის პირდაპირ უნდა გავშალოთ ხელი. H, N, S. შენელებულ ფორმას შევხედოთ. H და მოიხარა ხელი. მოხვდა ორი ძვალი, ისევ გასწორდა და დაუნდა თავის ადგილზე. ურაკენ ხიზოუჩი, დარტყმა ნეკნების არეში. დავაკვირდეთ ყურადღებით, თუ ჩვენ ხელის ფორმას დავაკვირდებით, თითქოს ხმალი გიკავია ხელში. ოდნავ დახრილი წინ. ასეთ ფორმაში არის სწორად. ოდნავ დახრილი წინ.
რადგან ორი ძვალი ასეთ ფორმაში ღუნავს ხელს. აი ეს ორი ძვალი არასწორად მოხდება მეტოქეს. მეორე უნდა გავამზადოთ. ამიტომ ისინი ორივე მომზადებულ ფორმაში არიან. უკვე მზად არის მოსაქნევად იმ ფორმაში დგას. დავაკვირდეთ ხელებს. ზედა ხელი აკეთებს დარტყმას ნელი ფორმით. ეჩ ბრუნდება და აკვირდეთ სახსარში ბოლოში რომ მოვიდა მოგრუნდა. Და ქვემოდან შედის. Ехла дартყელი ხელი ზეროდან იკავებს ადმის. Ни მოხდა ქვეშიდან შემოდის. Сан მოხდა ქვეშიდან შემოდის. Си მოხდა ქვეშიდან შემოდის. Страфи темпი დავაგროვებ როგორ გეტყვია. Эч. Ни сан. Уракен маваში უჩი. დავაკვირდეთ ყურადღებით. Როგორ მიდის ხელი? Ай амагизе სწორია დაღუნულია. Ნელი მოქმედება. Ეჩ. და წინიდან შესწენოდის დარტყმა. დააკვირდეთ ყურადღებით, რატო ხდება? Არა პირდაპირ დარტყმა, არამედ იქით და მერე ჩვენსკენ. Შეხედეთ ეს მომენტი როგორია, მაურებ. Აი მეტოქე როგორ დგას. დააკვირდეთ ურაკენ მავაში უჩი. Აი საიდან მოდის და სად ხდება და მერე მოდის ჩვენსკენ დარტყმა. ეს არ არის გვერდითი დარტყმა, ჩვეულებრივი მავაში. ეს არის ურაკენ მავაში უჩი შემოგვიმებული ხედით. Უკნიდან ხდება კისერში ორი წვალი სანჩი. Ეჩ ერთი ხელი უკან მიდის, მეორე ემზადება. რევერსირებას აკეთებს და უკან ხელი რომელიც იყო მოთავსებული ზურგს უკან კამართან აი ამ ადგილზეა გაჩერებული, დაბლა არ არის დაშვებული არც ზემოთ, კამართან დგას აი ამ კუთხეში და იწევს მოქმედებას ზემოთ. ეხლა სწრაფი მოქმედება. Эч. Ни. Сан. შემდეგი ჯუნძუკი, ნაურე. ჯუნძუკი კეთდება კიბადაჩის ფორმაზე. კიბადაჩი, იოი. ამაიდე. ჯუნძუკი. ხელი პირდაპირ არის დაშვებული ფრონტისკენ. ამ შემთხვევაში წინ არ არის ფრონტი. აი აქეთ ვიბრძვით. Და შეტევა ხდება ორი ძვლით და რევერსირების ხელი ისე მოთავსებული არის სწორად როგორც ჩვეულებრივია ცეიკენ ჯუნძუკის დროს. დააკვირდეთ ყურადღებით, როგორ ხდება ადგილზე ამის დამუშავება. ეს ხელი მიდის და სორდება მეტოქისკენ და შესრულდება შემდგომ დარტყმა. ნი. იგივე ის ხელი მოდის მოემზადება დარტყმისთვის და მთელი ტანის ტრიალით ეს მუშტი ხდება. ნი. დააკვირდეთ სწრაფად როგორ კეთდება. Эч. Ни. ყურადღება მიაქციეთ ფეხებს გაკეთების დროს. როდესაც ეს ხელი მიდის იქით, ეს ფეხი ქუსლი თავისუფლდება უყურეთ ყურადღებით. Эч და ეს ქუსლი განთავისუფლდა. სხვანაირად თქვენ ვერ შეძლებთ სწორ ფორმის აღებას აქ. თუ აქ ქუსლს დაუშვებთ ხელს შემოძევ შინი. აი ეხლა სწრაფად ხდება დაკურნება ფეხის ადგილზე ხელის დარტყმასთან ერთად. Ни. აი ამაზე მიაქციეთ ყურადღება რომ არ გაგეცეთ ეს მომენტი, არ დარჩეს ფეხი გაჭედილად, რადგან დააღრიცავს მთლიანად ტანს. ამას ეწოდება ჯუნძუკი. ნაურ. ხელით ტექნიკა დამთავრებულია. გადავდივართ ფეხის ტექნიკაზე. პირველი დარტყმა მავაში გერი ჩუდან. ანუ ჩუდან არის შუა ნაწილი და ხდება ელენთის და ღვიძლის მხარეს. იგივე ფორმა აქვს როგორც პირველ კამაზე, ნაჩვენები იყო მავაში გერი გედა. იგივე ფორმა აქვს, მხოლოდ სრულდება შუა ნაწილში. Эч. Ни. დავაკვირდეთ ყურადღებით. თუ ჩვენ წინიდან შევხედავთ, აი აქ დიდი რეზინის ბურთი წარმოიდგინეთ, გაბერილი ასეთი შარი. და იმ შარს არ უნდა შეახო ფეხი, გვერდებიდან უნდა მოარტყა ამ შარიკის წინ მდგომ კაცს. ანუ პირდაპირ მუხლის აწევის უფლება არ გვაქვს. ახლა დავაკვირდეთ ყურადღებით. Эч. Ни. აი ეს არის სწორი ფორმა მავაში გერის. დავაკვირდეთ
ფეხის ბოლო ნაწილს მავაში გერი ჩუდან იჩ და გავაჩერე. დაგვიდეთ ყურადღებით, ზოგი ამ ფეხს ახით იკავებს ასე და ამით ახვედრებს დარტყმას ზედა ნაწილით. ეს სახიფათოა, თითი უნდა იყოს აუცილებლად მაგრად გაჭიმული და ეს კუთი დაძაბული ძლიერად დარტყმის დროს, მაშინ იქნება ერთი მასა დარტყმის და არ ხვდება მარტო ამ ნაწილით და გაქანებული ფეხით. თუ გავჭიმავთ მაგრად უკანა ნაწილს, მაგრად დავჭიმავთ აი ამ კუნს, ამ კუნთან ერთად ერთი მასა ეჯახება ბოლო მომენტში და დარტყმა უფრო მძიმეა, ვიდრე მარტო ფეხით გაქნეული. აუცილებლად ფეხი უნდა იყოს გაჭიმული. ზუსტად იმ ტრაექტორიით უნდა დაბრუნდეს უკან, ისევ ასეთ ფორმაში და ჩადგეს ადგილზე. დავაკვირდეთ სწრაფი შესრულებული ფორმა. და იოკო გერი ჯოდან, როგორც წინა ტექნიკაზე, ზუსტად იგივე ფორმით კეთდება იოკო გერის. წინა საბაზო ტექნიკაზე ფუნდამენტალურად იყო განხილული. დააკვირდით ზუსტად იქიდან ამოდის ფეხი. მუსუბი და ჩისებ გებით, მოსახერხებელი დგომია ეს იოკო გერის დარტყმის დროს და იოკო გერი ჯოდან. სამ. ზუსტად იგივე ფორმა აქვს ფეხს. იგივე ფორმაში არის ბოლო ნაწილი, რომელიც ხვდება მეტოქეს. უშირო მავაში გერი. ეს პირდაპირ გამოიყენება საბრძოლო ტაქტიკაში, როგორც კუმიტენო კამაე. ამიტომ ეს კუმიტენო კამაეს ფორმაში გაკეთდება. დააკვირდით ყურადღებით, ორი ფორმა აქვს ამას. შეგვიძლია პირდაპირ ფორმაში გავაკეთოთ, შეგვიძლია კუმიტენო კამაეს ფორმაში გავაკეთოთ, მაგრამ ყურადღება უნდა მივაქციოთ მომენტს, რა განსხვავებაა მათ შორის. თუ აი ესე პირდაპირ დგევართ, ამ შემთხვევაში ვაკეთებთ, ხელები გვაქვს აი ესე ამოწეული ზემოთ და ფეხი, რომელიც ურტყამს ადგილზეა, მეორე ფეხით გადმოვდივართ და ზურგით დებით მეტოქისკენ. ვასრულებთ ამ ფეხით დარტყმას უშირო მავაში გერი და დგებით ადგილზე. შემდეგ იმ ფეხით გადმოვდივართ ამ ხაზზე, ზურგით დებით მეტოქისკენ და ვასრულებთ უშირო მავაში გერი და დგებით. დააკვირდეთ ყურადღებით, აქ ბევრად ადვილია და საბაზო აქედან იწყება, რადგან შემოტრიალდი და შემოტრიალდი და უბრალოდ, მაგრამ ეხლა შევხედოთ ფორმას კუმიტენო დაჩი, კუმიტენო კამაი. როგორი ფორმით კეთდება ეს? უშირო მავაში გერი. ჯიუ კამაი. იოი კამაი დე. დააკვირდეთ ყურადღებით, როგორ კეთდება ეს საბაზო ტექნიკაში. წინა ფეხი, თუ ჩვენ აქედან დავიწყოთ, ძალიან დიდი დგომი გვაქვს, ამას ვერ გააკეთებთ ვერასდროს. თუ ის სტანდარტული დგომია, ბეჭების სიგანე ბეჭების სიგანეზე, ამ შემთხვევაში გაგვიადვილდება. წინა ფეხი ტრიალებს მაქსიმალურად ფუსელზე შიგნით და მეორე ფეხი ფეხის წვერზე ტრიალებს. კაკიაში დაჩის ფორმაზე მოვდივართ. კომიტენო კამაიდან კაკე დაჩი იჩ და ბოლომდე ტრიალებთ და მოხვდით კაკე დაჩიზე ფორმა. აი ამის შემდეგ ხდება ფეხის მოქნევა უშირო მავაში გერი და ვდგებით კომიტე დაჩი. დააკვირდეთ ყურადღებით, თუ ჩვენ კიდევ იმეორებ, ბაზა გვაქვს არასწორი და კომიტე დაჩზე ვგავართ ფართე დგომზე, დატრიალების დროს კაკე დაჩი ვერ მოხდება, მაგრამ თუ ჩვენ ნორმალურ ბაზაზე ვდგევართ, დატრიალების დროს სუფთა კაკე დაჩი ხდება და შესრულება ილეთის ადვილდება. აი ამას მივაქციოთ ყურადღება, რომ არ შეცდეთ დამუშავების დროს, რადგან არ გამოვა სწორად ილეთი. წავიდე ნელი ფორმით, იჩ ფეხის წვერი და ქუსლი და უშირო მავაში და ვდგებით. ეხლა უფრო ნელა ვაკეთებ ყურადღებით, ცოტა იქ ჩავიწიოთ ფორმაში. იჩ შემოტრიალდა ფეხის წვერი და ქუსლი შიგნით შევიდა, ჩაადგა კაკი დაჩი და დარტყა ნი და ჩავდექი კომიტე დაჩი. ჰანტაი მეორე ფეხზე და იგივე ნაირად მეორე ფეხზე.
ფეხისწვერი შიგნით ტრიალდება, ხუსლი შიგნით ტრიალდება მეორე ფეხის. Მიდის დარტყმა უში რომ მოაშიგერი და იკავებს საბრძოლო პოზიციას. ნაურე Mexic U Italy Synaps Shemdek Programs Helis Technica Shuto Jodanuke Shuto Sotouke Shuto Uchiuke da Shuto Gedambare Es baza chuen gaviaret miate da Mexic Uze Ekhla chota gartulebul formashi ari magram bevrat advidia radgan chuen is baza gvak ukve da vinc avarebs am kamarze მისთვის ეს იო ფორმებში კეთდება. სანჩინდაჩი იოი გამაიტე შუტო ჯოდანუკე. ჩვენ ჯოდანუკეს ვაკეთებდით სეიკებით. ეხლა გაიშლება ხელი და მიდის ბლოკებით. შუტო დანა წინ იმართულია. და უკვე მეტოქის ხელის დაზიანების ფორმა მიდის. ანუ თუ გვიტყამენ ჩვენც უთრამთ. Tu გვირთხამენ ჩვენც უთრამთ. Tu გვირთხამენ ჩვენც უთრამთ და ჩვენც უთრამთ. Ყველა ფორმაში ვაზიანებს მეტოქის ხელებს. Შუტო ჯოდანუკე. Ეჩ ნი სამ. Შუტო სოტოუკე. Ჩვენ ამას სწრაფად ვაკეთებ, რადგან ეს ბაზა განვლილია უკვე. Ეჩ ნი სამ. Შუტო უჩიუკე. Ეჩ ნი სამ და შუტო გედამბარე 3 ნი სამ ფარები ამოწურულია გადავდივართ ხელით დარტყმებზე და იგივე ფორმაა შუტო შუტო განვენუჩი საფეთლის არეში ხდება შუტო უსწორდება თვალს და საფეთლის არეში ხდება სოტო უკეს ბაზაზე 3 ნი სამ ვაკეთებ ჩვენ უკვე სტრაფ კადრებს რადგან ეს ძან მაღალი კამარია უკვე და ბაზა გავლილი გვაქვს აღარ გჭირდება ნელი ფორმით ახსნა თუ რამე ისეთი რთული ილეთი არ შეგვდა შუტო საკუთოუჩი ეჩ ნი სამ შუტო საკუთოუჩი კომი ეჩ ნი სამ შუტო უჩიუჩი ეჩ ნი სამ შუტო ხიზოუჩი ეჩ ნი სამ შუტო იოკო განმენუჩი და აი აქ უკვე იწყება სირთულეები ამიტომ ცოტა შენელებული კადრებით გავაკეთებ ავხსნით ფუნდამენტალურად ყველაფერს იგივეა რაც ტეცუის დროს ურტანდით. აბსოლუტურად იგივეა. ოღონდ ერთი განსხვავებაა რომ შუტო გენან არ არის. აქ არის შუტო განვენუჩი და შუტო ჩუდან იოკოუჩი. დავაკვირდეთ ყურადღებით როგორ ხდება დარტყმა შუტო როდესაც ურტანთ თავის არეში. ნელი ფორმით იჩ ხელი მიდის და უყურეთ ბლოკს აკეთებს აქ. Da მეორე ხელი ყურის სიმაღლეზე ოღონდ მაქსიმალურად მოტრიალებული აი ამაში უყურეთ როგორ ფორმაში რო დარტყმის დროს იტრიალოს და წინ მოხდეს დავაკვირდეთ ყურადღებით აი როგორ არის აქ შეტევის დროს იჭერს ხელს და აი ეს მოდის დარტყმა ეჩ პირდაპირ თავში ან ყელის არეში კიდევ ერთხელ გავიმეორებ იჩ ხელი მოდის ზემოთ ყურის არეში ეს ბლოკავს ნი აი ეს განსხვავება ტეცუისგან სწრაფი მომენტი ეჩ ნი და ჩუდან დარტყმა დაგვი ყურადებით რა შეიცვლება ეხლა სად იყო ფარვა და სად გაჩნდება ეჩ უკვე ფარვა მიდის სახის არეში მუშტი ზემოთ აი აქ მიდის ფარვა
და ხელი ემზადება დასაწყმა ჩუდა ნი იჩ დაიფარა სახე ნი იჩ ნი დავაკვირდით სწრაფიტებით ეჩ ნი კაგი ძუკი კაგი ეს არის დასახელება კაკე გერი კაგი ძუკი ეს ორი ერთმანეთს მსგავსი სიტყვა და ერთი და იგივეს ნიშნავს ორივე ნიშნავს მოღუნული კაუჭით დარტყმა ამ შემთხვევაში კაუჭად ითვლება ხელი და კაუჭით ურტყამთ უკან რა ფორმაში დავაკვირდეთ ყურადღები აი ეს ხელი მემართული არის მეტოქისკენ რომელიც უკნიდან არის მოსული და მას უნდა მოხდეს დავაკვირდეთ ყურადღებით რევერსირების ხელი პირდაპირ მიემართება დარტყმისკენ და დიაგონალზე შემოდის აი აქ ნელი ფორმით იჩ ეს ხელი პირდაპირ დიაგონალზე მოდის და შემოდის რევერსირებაზე ეს დიაგონალზე მიდის და დარტყმას აკეთებს ნი სა როგორ კეთდება სრაფი ფორმით იჩ ნი სა თუ ვინმე ჩაჭიდებულია უკნიდან ვახერხებ მის ხერით შეტევას მოხერხებულ ფორმაში ნავრე შემდეგი დარტყმა მაე კაკატო გენი სამი ფორმა აქვს პირველი არის ჯოდან სახის არეში მეორე არის შეტევა ჩუდან მესამე ძირს გედან ისინი განსხვავებულ ფორმაში კეთდება პრაქტიკულად სულ ყველა ეს სამი დარტყმა ივაქციოთ ყურადღება როგორ უნდა მოვარტყათ შეუტიოთ მეტოქეს რომელიც ძირს არის უკვე დია აუცილებლად საჭირო მუხლი ამოვიტანოთ ზემოთ კაკატო გერი ამოდის მუხლი როგორც ხიზაგერი მაგრამ ფეხის ფორმა სხვანაირია ფუსლია მიმართული ქვემოთ და მიდის დარტყმა ქვემოთ შემდეგ ისევ ბრუნდება უკან და დგება ადგილზე იჩ ნი სან ში და ეს სრაფი ფორმით ეჩ ნი ჩუდან ჩვენ აი ამ ადგილზე გვაქვს ძვალი ესე ჩამოწეული აი ის ძვალი დარტყმის შედეგად უნდა დაზიანდეს აი წარმოვიდგინოთ როგორი ფორმით უნდა მოხდეს ახლა მეტოქეს ქუსლი უნდა წავიდეს წინ და ფეხი ჩვენსკენ ფეხის თითები რომ ქუსლმა შეიტანოს შიგნით ეს ძვალი ამ უნდა მოხდეს აი დააკვირდით ყურადღებით იჩ წავიდა და ფეხის ნაწილი აი ასეთ ფორმაშია ეს აქით არის ქუსლი არის წინ რომ შეძლოს ის ძვალი შეამტრიოს იგივე შედის და გამოდის ფეხი ზუსტად იმ ტრაექტორიით როგორაც ქვემოთ იჩ ნი სრაფი ტემპით იჩ ნი და ჯოდან კაკატო გერი ეს არის ნიკაპში მორთმა ქუსლის და უნდა მოხდეს ქვეშიდან ნიკაპს და თავი გადაატრიალოს უკან იჩ ნი იგივე ფორმა ქუსლით ხდება და ქუსლი ასრულებს შეტევას ნიკაპში რომ თავი გადაატრიალდეს უკან იოკო გერი ჯოდან ფორმა უშირო გერი ჯოდან შემოტრიალდით ჩემსკენ ამ ფორმაში უფრო ლამაზად გამოჩნდება ეს ილეთი უშირო გერი ჯოდან ტანი არ ტრიალდება მეტოქისკენ რომელიც უკან დგას აი ამ ფორმაში პირდაპირი ფორმით ხდება დარტყმა ეჩ დავაკვირდეთ იჩ აიწია ფეხი და წავიდა მეტოქისკენ დარტყმა დარტყმის დროს მხოლოდ ქუსლია მიმართულია თავი უყურებს ბეჭიდან ზემოთ საფრთხდება დარტყმა მხოლოდ თავი დანარჩენი როგორც იდგა ზუსტად უშირო ნიშნავს უკან დარტყმას თუ ჩვენ შემოვტრიალდით ასე და შემოვტრიალდა ტანი და ასე დავარტყით უშირო ეს იოკო გერი გამოდის ამიტომ შეცდომა
მოტრიალი რომ და იყოს სრულად წინ, ხოლო თავი აკონტროლებს ამას. დავაკვირდეთ სწრაფი ფორმით. Ich nee sam naure შემოხედეთ წინ. Mavashi geri jodan მაღალ თამრებზე სრულდება ორ ფორმაში. ერთი არის მავაში გერი ხაისოკუ და მეორეა მავაში გერი ჩუსოკუ. ის ორივე ფორმაში გამოიყენება ბრძოლის დროს. ჩუსოკუ მავაში გერი, დავაკვირდეთ, ჩუსოკუ ნიშნავს იაპონურად ფეხის ბანიშს, რითაც ახლა ვეპრობნობი მეიატაკს. დავაკვირდეთ ყურადები. მავაში გერი ხვდება მეტოქეს მავაში გერი. ჰაისოკუ, აი ამ ნაწილი. და ასევე შეგვიძლია ჩუსოკუ მავაშიგერი. მოვუნოთ ფეხი ჩვენსკენ და ბალიშით მოვარტყათ მავაშიგერი. ორი ფორმა აქვს: ჰაისოკუ მავაშიგერი, ფეხი სწორად არის დაჭიმული, მეორე არის ჩუსოკუ მავაშიგერი. ფეხი არის შემოტრიალებული ფორმით და აი ასეთი ფორმით ხდება შიგნით. შევასრულოთ ეს. Mavashigeri haisoku. Ich gajimuli terfi. Ni gajimuli terfit. Da meore mavashigeri chusoku. Zamovidet nela fekhi. Ich da davakvirdet. Ukuret es chusoku khteba ukve. Da ara gajimuli fekhit. Es svai. Haisoku es svaris. Chusoku ti svari. Ai am natsilit khteba ukve mavashigeri. ძირითადად ეს მავაშიგერები გამოიყენება, როდესაც შედევა მიდის ღვიძლისა და ელენთის არეში. შეგვიძლია ესეც დავარტყოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მტკივნეულია, როდესაც ჩუსოკუტი შედეხან. ცოტა პატარავდება ის ფართი, რომლითაც ხვდება მეტოქეს და უფრო მეტი დაზიანება ხვდება ორგანიზმში, ვიდრე ჰაისოკუ მავაშიგერები. Ну, ორივე გამოსაყენებელი დარტყმა არის და ორივე იწვევს მეტოქის გამოყვანას წყობიდან. ოს დგომი მოროაში დაჩი. დავაკვირდეთ ყურადღებით, რა დგომია ეს. ეს დგომი ძალიან ახლოს არის სანჩინდაჩი დგომთან, მაგრამ სანჩინდაჩი შიგნით არის მიმართული ფეხისწვერები და ეს იგივე დგომია, ოღონდ პირდაპირ პარალელურად არის მოთავსებული ფეხები. დავაკვირდეთ ყურადღებით, წინა ფეხი ზუსტად აი ეს თუ გავავლეთ ფეხის სიგანეს, სქელ ხას, ქუსლის ნაწილი ფეხის წვერთან გაიყვანს. ანუ გვერდიდან თუ შევხედავთ, ისინი აი ესეთ ფორმაში არის. ეს არ უნდა იყოს წინ და მათ შორის დიდი მანძილი. მოკლე მანძილია. ერთ ხაზზე არის მოთავსებული ფეხის უკანა ფეხის წვერი და წინა ფეხის ქუსლი. Moro aši dači. Bečevi sigane zjeris, mota se guli pehebi. Danarčen, raz, sačiru vam iz kadar gile bis forme bi, mogrune bis forma, šeji savleba darbaši. Misi gada su iz forma, šedek naj, na ove. Rogor onda ima dušo carši. Migi moro aši dači. Joj! და გადავდგამ წინა ფეხს და გამოიტე ფორმა. მიდი მოროაში დაჩი, ნაოვე. ხიდარი მოროაში დაჩი, მარცხენა მოროაში დაჩი. იოი, შეასრულეთ იოი დაჩის ფორმას და გადავდივართ დგომზე. ნაოვე. ამას გაიმეორებთ რამოდენიმე ჯერ, შეასრულებთ სწორ ფორმებში და შემდეგ მომზადებით დარბაში და იქ აგიხსნიან როგორ ხდება, სად გამოიყენება და როგორ ხდება მოძრაობის დროს, მოგრუნების დროს, თუ როგორი მომენტებია, ამას შეისწავლით დარბაზში. დგომი ცურუაში დაჩი. ცალი ფეხი ამოდის სადაც მუხლია და იოკოგერის ფორმა, რასაც ვასრულებთ, განსაცუგერი იოკოგერი ჯოდან, იოკოგერი ჯოდან, ეს არის მისი საწყისი მდგომარეობა. ეს არის წეროს დგომი და ერთ ფეხზე ეყრდნობა მთელი 100% ჩვენი წონის
და ვინარჩუნებთ სრულ კოორდინაციას, რომ არ თამაშობდეთ იქით-აქით ძალებზე. დავაკვირდეთ ყურადღებით მის ფორმებს, დეტალებს. ხუსრი, მუხლთან არის, ოღონდ ზედმუხლზე არა, გვერდიდან არის. გვერდიდან, აი მუხლი აქ არის, ის გვერდიდან. ფეხის წვერი ზუსტად ფორმაში არის, იოკო გერის ფორმაში. დავაკვირდეთ, დიდი თითი იქით არის მოხრილი. დაბლა დაშვება არ შეიძლება ასე ფეხის ცურავში და ში. პირდაპირ უნდა იყოს აი ეს სწორ ჰორიზონტალურ ფორმაში ამოწეული ზემოთ. და მზად უნდა იყოს სოკუტო დასარტყამად. ეს არის ცურავში და ში. როგორ ვავარჯიშებთ საში? როგორ მოვიყვანოთ ეს წყობში? როგორ ვივარჯიშებთ? დავაკვირდეთ, მიგი და ხიდარი. მიგი ცურავში და ში. იოი. კამაი. ნაუ. ხიდარი ცურავში და ში. იოი. კამაი. ნაუ. აი ამ ფორმით აითვისეთ, შემდეგ მოგძანით ვარჯიშებზე და ჩვენ იქ ფუნდამენტალურად აგიხსნით, რისთვის გამოიყენება ეს მოქმედება. რე? ოს. დააფარო ხელით და გამოჩდეს ზუსტად ის, რომელიც არ მუშაობს შოტეის დარტყმის დროს. აი დანარჩენი ნაწილი არ მუშაობს. აი რასაც ხელი მიკიდია, ეს მუშაობს დარტყმის დროს. აი ეს ნაწილი არის შოტე. შოტე უჩი ჯოდან. დარტყმა ნიკაპის არეში. მიკი სამჩინდაში. იოი. გამოდე. შოტე უჩი. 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 შოტე უჩი ჯოდანა. აი ეს ნაწილი ხდება ნიკაპში. ეჩ ნი სამ. შოტე უჩი ჩუდანა. აი ეს ნაწილი ხდება ელენთის და ღვიძლის მხარეს და ნეკნებშიც დაშვებული ეს დარტყმა. დააკვირდეთ ყურადღებით, თუ ამას გავასწორებთ ასე, დარტყმის დროს თითები შეეხება. ამიტომ ხელი უნდა იყოს ისეთ ფორმაში, რომ თითები არ დავიზიანოთ და მაქსიმალურად მოწიეთ თქვენსკენ, რომ ეს ადგილი მოხდეს სწორად ტანში. ეჩ ნი სამ. და შოტე უჩი გედან. ჩარტმა ქვემოთ. ეჩ ნი სამ. ამას მეორე ფორმაც აქვს. შოტე უჩი პირდაპირი დარტყმაც აქვს. ქვემოდან შოტე უჩი. აქ ბაზაში ჩვენ ვაკეთებთ გედან შოტე უჩი. ეჩ ნი სამ. და იგივე ნაწილით ფარვებზე გადავდივართ. შოტე უკე ფარო. ეს ცოტა განსხვავდება დარტყმისგან იმით, რომ შოტე ჯოლამ პირდაპირ მიდის და უკე ფარავს. და ყურადღებით ვიყოთ არაგვერიოს ერთმანეთში. ეჩ ნი დარტყმის შეტევის პერიოდში ამ ხელით იბლოკება ზევით ეს ნაწილი. ეჩ ნი შოტე უკე ჩუდან. ეჩ ნი სამ. და შოტე უკე გედან. დააკვირდით, ესეც განსხვავებულია. უჩის დროს ხელი ქონდა პირდაპირ და ბლოკის დროს თითები გვერდზე გადადის. რადგან დარტყმის დროს ჩვენ როცა ვურტყამთ, პრობლემა არ არის ამ დროს, მაგრამ როცა თვითონ გვირტყამენ, აი ამ ადგილზე თუ თითები მოხდება, მუხლი დააზიანებს აი ამ თითებს. ამიტომ გვერდზე უნდა შემოვატრიალოთ, რომ შეტევის დროს არაფერი დაზიანდეს
გვერდულ ფორმაში. H ni sam shi ko. Და სამი ფორმა დავიმახსოვრეთ არის ფარმის და სამი ფორმა არის დარტყმის. Ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან. Არ აგვერიო ვარჯიშის პერიოდში ყურადღება მიაქციეთ ამას. Naure. Şemdegi dartmebi pexebit. Kake gen. Kake uke chvebs natsnomi sitqva. Khshirat qdeba. Dabari kamis tekhnikaze es aris kauchi da kauchis formas vasurat pexit. Kake geri gedan, chudan da jodan. Takvidit pirveli mokhedeba. Kake geri gedan. Ich da khusli khdeba. Როგორც კაუჭი მეტოქეს ეს ადვილი სამუშაო იყოს ჩვენ კი აგესნით ამას დარბაში მაგრამ ადვილი სამუშაო იყოს ყურადღებით იყავით დაახლოებით აი ეს ფორმაში უნდა იხმაროთ ეს როცა ამ კაუჭის ფორმით სახსრებში ჩუდან ეჩ და პირდაპირ ხერხემაში ხდება ზურგის მხრიდან მე ხლა დავდგები წინ და დააკვირდით საიდან მოდის დარტყმა. H წამოვიდა დარტყმა და ზურგიდან ხერხემალში მოდის პირდაპირ ქუსლით. Kake და მეტოქის დაზიანება ხდება. Ajive H ni და ჯოდან იგივეა ზურგის მხრიდან ოღონ კისერში ხდება. Მეტოქის უკრიდან შემოდის ქუსლი და ეჯახება კისრის ნაწილს. Ეჩ. ნე. სამ. სი. გო. ნაურე. რე. ოს. მიდგმულია განსხვავდება მუსუბი დაჩიდან ის არ არის დაშლილი და მიტყუპებულია ფეხები მუშტების ხერაკენ ნაწილი მიდებული არის ზუსტად შუა ნაწილში და ტანი არის გასწორებული მკერდი იყურება ზემოთ დგომი ჰაისო კუდაჩი რას ნიშნავს ეს დგომი ამას შეისწავლით დარბაზებში ვარჯიშის დროს ხეიკო დაჩი ეს არის ბეჭების სიგანისგან განსხვავებით გვაქვს მეორე დგომი თეძოების სიგანეზე ვაკეთებთ ამის ანგარიშს იშლება ფეხისვერები და ქუსლები პარალელურად აი ესე ფეხები სწორდება წინ და გებით ჰეიკო დაჩი ფორმა ჰეიკო დაჩი ეს არის გამოიყენება ფორმებში როდესაც წინ ვაკეთებ შეტევებს. ხიზაგერი, კინგერი, მაიგერის ფორმა, მაეკიაგის ვაკეთებთ ადგილიდან და ასე შემდეგ. მოხერხებული დგომია და ცენტრს არ აწვალებს. ფუდადაში ცოტა ფართე დგომია, დარტყმის დროს ვიწევს ტანის გადმოყვანა ცენტრში, შესრულება ისევ დაბრუნება, შესრულება დაბრუნება. ამ დროს, როდესაც ხეიკუნდაში სიტგავართ, ძალიან იოლია შეასრულო ნებისმიერი დარტყმა ისე რომ ცენტრი არ წაიღო გვერდებზე. უჩი ხაჩიდაჩი. ეს დგომი არის განსაკუთრებული დგომი, სადაც იხმარება იბუკი სუნთქვითი პროცესი. მაგრამ თუ ამას თქვენ ვერ მოახერხებთ, თქვენ დგომზე მაინც ივარჯიშეთ და შემდეგ დარბაზებში დაგეხმარებიან. Am să fie și șega să unii în stor formă. Dar acum de curat le văd. Raris uci haci daci. Rogurat gevat. Heiko daci ze. Kusle de gardis kanze.
და ფეხის წვერები ერთ ხაზზე სანჩიმ და ჩისგან განსხვავებით. ერთ ხაზზე რჩებიან ფეხები, ოღონდ შიგნით ტრიალდება. უჩიხებში რჩი. ამოსუნთქვა მოხდება თან. ეს არის ძალისმიერი ამოსუნთქვა, ამას თავისი ახსნა განმარტება აქვს და ძალიან ფართომასშტაბიანია ეს ლექცია, ამიტომ ეს დარბაზი ცალკე უნდა მოვისმინოთ. ეხლა მხოლოდ თქვენზე არის დამოკიდებული როგორ შეასრულოთ სწორ ფორმაში. დააკვირდით ხელები სად არის, როდესაც იძაბება მთელი ტანი, აბსოლუტურად მთელი ტანი იძაბება. მუხლები შიგნით იყურება და ფეხის წვერები არის შემოტრიალებული შიგნით. ძალიან იორი ფორმა არის შესაძლებელი, მხოლოდ მისი ახსნა განმარტება რთულია, ამიტომ ეს ცალკე ისწავლება დარბაზებში. გომები დამთავრდა. ოს. ოს. მიგი სამჩილაჩი. იოი. გამოიდე. ჰეი. ჩვენ წინა კამრებში ვისწავლეთ ჯუჯიუკე. და ეხლა უფრო ადვილ ფორმაში შეგიძლიათ ეს შეასრულოთ. შუტო ჯუჯიუკე. უკვე ხელები იშლება და სრულდება გაშლილი ხელებით. რატომ არის სეიკენ? ჯუჯიუკე და რატო ხმაროთ შუტო ჯუჯიუკე. შუტო ჯუჯიუკე უფრო მაღალი პროფესიონალური დონეისაც აქვს. ისინი ხსნიან ხელებს, არა აქვთ უკვე შიშის სიზუსტის გამო, ჯერ სახიფათოა, როცა დაბალ კამარს ფლობთ, მუშტებით ფარავთ. როცა გვაქვს საშუალება პირდაპირ შუტოთი, რადგან ხელის დაჭერა შემდგომ ფორმაში უფრო ადვილდება. ეს შემდგომ კატაში შეხვდება. ამიტომ სხვა ფორმაში კეთდება უკვე ჯუჯიუკე, ჯოდა. მოქმედების ფორმა ერთი და იგივეა როგორც სეიკენზე. ეჩ, ნი, და გედან. ეჩ, ნი, ნაორე, დარტყმა ხელებით, მიგი სამშინდაში, იოი, გამოიდე, ხიჯიათე ჩუდან. ხიჯი. ეს არის იდაპე და აი ეს წერტილი ხდება მეტოქეს. ზოგი ამ ნაწილს უთავს. არ არის სწორი. აი ეს ნაწილი უნდა მოხდეს. ხიჯი. თუ ამას ვიხმართ ჯოდან, ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ეს ნაწილი, არ არის პრობლემა. შეგიძლიათ გამოიყენოთ იგი, მაგრამ საბაზო პროგრამაში ჩასული არის ჩუდან ხიჯიათე. აი ამ ადგილში უნდა მიატყათ ზუსტად ის ძვალი ცენტრალური ესეთი. ფორმა ეს, რომ გამოიწვიოს მეტოქის დაზიანება. თერსი წვერზე დარტყმა აქ ვერ გამოიწვიოს იმ შედეგს, რაც ჩვენ ჭირდება. ეჩ, ნი, სან, ში, გო. და ხიჯი ატე ჯოდან. ნიკაპში დარტყმა იგივე ბოლო ნაწილი ხდება პირდაპირ ნიკაპში. ეჩ, ნი, სან, ში, გო. ნაორე. იასე. შემდეგი გადავდივართ ფეხით დარტყმის ტექნიკაზე. უჩი ორაში კაკატო გერი და სოტო ორაში კაკატო გერი. ეს ძალიან გავს წინა პროგრამიდან იმ საბაზო ფორმას, სოტო მავაში, უჩი მავაში, როდესაც ვაკეთებით, ოღონდ ცოტა ოდნავ განსხვავებული ფორმა. თუ ის კარგად აქვს გათვისებული, ამას ძალიან იულად მოახერხებთ. ობიომოთ და ორადებით. იწევა ფეხი გარედან და პირდაპირ თავზე ეშვება. სოტო მავაშიზე გერძე გადაგქონდა. აი ეს განსხვავება მათ შორის, მეტი არაფერი. სოტო ორაში გაკატოგერი. ეჩ. გვერდიდან და თავში ხდება. ნი. სამ. და უჩი ორაში გაკატოგერი. უკვე შიგნიდან ამოდის და ისევ თავში ხდება. ეჩ. ნი. სამ. აი ეს განსხვავება იმ ორ დარტყმას შორის. ყურადღებით იყავით, როდესაც შეხვდება ეს მომენტები და სამუშაოებად ტრაექტორია,
თქვენ უკვე საკმაოდ უკვე რადგან აღარეთ მეოთხე ფიუზე მაღალი კვალიფიკაციის ხართ და არ აგერიოთ სოტო მავაშის ფორმაში უჩი ორაში და სოტო ორაში კაკატო გერი მეოთხე ფიუზ პროგრამა მოიწურა რეი პროპოზ კატების შესწავლის პროცესი ძალიან ფართომასშტაბიანია, ამიტომ ჩვენ მხოლოდ ვიდეო მასალას მოგაწოდებთ ფორმას. დანარჩენი თქვენ აუცილებლად დარბაზებს უნდა მიაკითხოთ და თქვენი მწვრთნელები აგიხსნიან დეტალურად და ფუნდამენტალურად თუ რომელი მოქმედება რას ნიშნავს. თუ ჩვენ ეს ფართომასშტაბიანი ასთა განმარტება ჩავდეთ, ძალიან დიდ დროს დაიკავებს. ეს გაკვეთილების მთელი ვრცელი 3-4 გაკვეთილი სჭირდება, რომ ერთი კატა ახსნა. ამიტომ ჩვენ მოგაწოდებთ ახლა ფორმას, კატების და თქვენ დარბაზებში უკვე ნახაზი გეცოდინებათ და დარბაზებში შეგასწავლიან თუ რომელი მოქმედება რას ნიშნავს. დავიწყოთ ყველაზე დაბალი კატებით. ტაიკიოკო ich. Ich. Nee. 3 4 5 6 7 8 9 10 10 10 3 4 5 6 10 8 9 10 9 10 ტაიკიოკო სონო ich და ტაიკიოკო სონო ni ერთი და იგივე კატა ხოლო ტაიკიოკო სონო ni ყველა მოქმედებები ჯორდან ზოკით მთავრდება და ტაიკიოკო სონო ich ყველა მოქმედება არის ჩურდან აი ეს არის განსხვავება. ერთი და იგივე კატა. დავაკვირდეთ მეორე ტაიკიოკო იგივე ფორმაშია, ოღონ სად მიდის დარტყმები. ტაიკიოკო სონონი იოი ეჩ ნი სამ სი ყველა დარტყმა ჯოდან გო როკ ჯოდან ზუკი ეჩ ჰაჩ Gel. Kip. Bloki. Jiu. Jordan zut. Üç. Ni. San. Sip. Kup. Ro. Gel. Kataşı kvalaze zime mobrune ba. Ay esta ura dve bitu yukot. Ay ama gizde daha kurdit. Rogo trial deba mebzoli. Üç. Haç. Kip, Jiu, Naure, Yasu, Rus. Da mesame taikyoko. Mesame taikyoko pirveli iskan da meori iskan gansodeba. Ak gverdze mobrunebebi aiam pronze bzola keteba sva მოქმედებით, ანუ უჩი უკე და დგომი იცვლება. დავაკვირდეთ აქ ყურადღებით. ტაიკიოკო სონო სან იოი ეჩ კოკუცუ დაჩი დგომი, უკვე ძენკუცუ დაჩი აღარა და ბლოკი იცვლება. უჩი უკე გედამბარაი აღარა. ნი დანარჩენი ყველაფერი იგივეა. სან ში კოკ აი აქ ცენტრალურ ნაწილზე თუ მიაცეთ ყურადღება, გვერდებზე უჩი უკე ფარავს, შუა ნაწილზე უკვე გედამბარაი ფარავს. რუკ ეჩ ჰაჩ გე
Dava kudet ura drebit. Kverbeze mesameta iki oko. Uchi uke chudan zugi. Meori mkharita cigive. Uchi uke chudan zugi. Centralul khaze kvela dartma midis chodan zugi. Q. G. Chudan zugi kverbeze. H. Loki uchi uke ni chudan zugi. San. Keda parai da kvela dartma chodan. Și cu ro ce ești pulim obruneba da i se uci uke haci kiu giu na ore jasem rus mi vakcio uradreba sada gops Irvel dabal savazo katevši, tajte oko ić, tajte oko ni, tajte oko san, sada goks, kia iz forma, anu šepireba. Irveli savazo kata, tajte oko ić, ni san, dam to regulje. Us, meore bloki, sokugi, tajte oko ić, ni san, ta jon. Tajte oko je sak, helit, Kata vi da se ve ak pehis kata. Sokugi taj kako sono ić. Joj. Ić. Parva gedan bara iz maki vrat, čas muli ar iz datma kan se cugeri. Ni. Zuki iz maki vrat, čas muli ar maigeri tore. Kata bi ertmanec gavar. San. Si, go, rook, itch, hatch, ki. Mesame dartma qovltvis aris kiai. Dzuki shua natlishi itsuleba maigeri samjer zedizet blokebis gareshe. Q, j, itch. Nip, san, sip, go, ro, ki, iç, haç, kiu, ciu, nauri, yasin. Meore sokugi. Kanse sugeri itsuleba da kanse sugeris magivrat chasmulia yoko geri jodan. Shemdeg dzukis magivrat chasmulia aris maeki agi. Da qvelaperi igivia rats aris pirvel sokugishi. Nakhazi erti da igivia. Sokugi da igioko sononi. Yoi. Ich. Jodan yoko geri ni maeki agi. San. Si. Go. Rook. Ich. Hach. Ki. Ki. Jip. Ich. Nip. San. Se, go, ro, ki, iç, haç, kiu, ciu, naure, yasu. Dan mesame sokugi. Igivia ioko geri, rogurc cina kataši, ogon itsuleba upe meore dartma. Akke teba gverdit hazebze, soto mavaši, ugacrava, uči mavaši, ta šua hazze soto mavaši. Dava kute tam kat izketebasi. Soku gida ioko sonsa. Jo! Ich
ni uchi mawashigeri san se uchi mawashigeri go da ak khvela samive soto mawashigeri rok ech hach kin kin isev uchi mawashigeri verdebze j ech ni san da soto mawashigeri pardon se go ro kin ech hach kyu jiu now re yes Sokugi taipio kusoda yon. Es kata sokugeb shoris qualaze rtuli kata da quradvebit chveni qa detalurad gachvenet sadrogoruna moqtrialdet da arichkarot aseve aseti formebshi gaaketet. Shemdeg rotsa kargad gadamushaeb chegidiat mommatot temi. Sokugi taipio kusoda yon. Yo. Ich. Ni. San Si Go Ai fa dava cuidet Brun vis dros Rog Motri al da șesul da datma Ceau de kit Ici Haci Motri al da șesul da datma Da ceau de kit Chir Giu Ich nee san ukanam khridan upro adulet gamishdeba ekba daakulit quradvebit she shemotriadit shevasulet davdekit go shemotriadit shevasulet dartma chavdekit rok sei ich hach Kiu Giu Katis da boloeba autsilebeli forma Naure Yesu Musu videci Sok Pinan iç Yo Üç. Ni. San. Si. Go. Ruk. Üç. Haç. Si. Kü. Cü. Üç. Ni. San. Şey go ro ti üç haç kü cü nare yasve us Subede chimukso Pinan sonori Yoy Üç Ni San Si Go Rok Üç Haç Kü Cü Üç Nip San Sip
Go. Rok. Üç. Haç. Kiu. Ciu. Çi. Na orayı. Yes, I did. Binanın sonu sen. Yo. Üç. Ni. San. Şi. Go. Rok. Üç. Haç. Kü. Cü. Hey. Üç. Nip. San. Şi. Go. Rok. Üç. Haç. Kü. Cü. Hey. Na orayı. Yes, sir. Yes. Musu bir de şimdilik sok. Bina sonra yo. Yo. Üç. Ni. San. Şip. Go. Rok. Üç. Haç. Kü. Cü. Hey. Üç. Ni. San. Şi. Go. Rok. Üç. Haç. Kü. Hey. Cü. Na orayı. Yes, sir. Yes. Bina sonu go. Yo. Ni. San. Şi. Go. Rok. Üç. Haç. Kü. Cü. Hey. Üç. Ni. San. Şi. Go. Hey. Rok. Üç. Haç. Kü. Cü. Na orayı. Yes, sir. Yes. Musu bir de çıkıp so. Yalnız. Yo. Üç. Ni. San. Şi. Go. Ro. Üç. Haç. Kü. Cü. Üç. Ni. San. Hey. Şi. Go.
Eç. Haç. Hay. Kü. Cü. Navre. Yasın. Usul da çivuk sol. Sanchi. Yo. Üç. Nim. San. Si. Go. Rook. Üç. Haç. Kü. Kü. Üç. Nip. San. Sip. Go. Rook. Itch. Hutch. Q. G. Nare. Yes, sir. Yes. Usul da çimuk so. Tsuki no kata. Yo. Üç. Ni. San. Si. Go. Rook. Üç. Haç. Kü. Cü. Üç. Nip. San. Sü. İz. Go. Rook. Üç. Haç. Kü. İz. Cü. Now, yes, sir.